ამას ავიღე. კი ბატონო. ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით. შეგვიძლია დავიწყოთ ნელ-ნელა და გავხსნათ ჩვენი კონფერენცია. მოგესალმებით ბატონო ვიცე-პრემიერო. მივესალმები საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს, ბატონ ზურაბ აზარაშვილს, ჯანდაცვის მინისტრს, მივესალმები საქართველოს პარლამენტის წევრებს, მივესალმები დიპლომატიური კორპუსის, ბიზნეს სექტორის, არასამთავრობო სექტორის, მარეგულირებელი უწყებების პირველ პირებს და მათი გუნდის წევრებს და მივესალმები, რა თქმა უნდა, ჩვენ ძვირფას სტუმრებს. ჩვენ დღეს ხსნით კონფერენციას, რომელიც ეხება კონკურენციას და მომხმარებელთა უფლებების დაცვას. ეს არის მეორე საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ამ თემაზე იმართება და ეს კონფერენცია ორგანიზებულია საქართველოში 5 მარეგულირებელი უწყების ერთობლივი ორგანიზებით. ეს არის საქართველოს ეროვნული ბანკი, დაზღვევის ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახური, საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნული კომისია და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია და რა თქმა უნდა საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტო. ჩვენ შევთანხმდით, რომ ყოველწლიურად გავმართავთ აღნიშნულ კონფერენციას და შევაჯამებთ ჩვენ სფეროში და ეს უწყებები არიან პასუხისმგებლები საქართველოში კონკურენციის პოლიტიკის აღსრულებაზე და მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე და ამ კუთხით შევაჯამებთ ყოველწლიურად შედეგებს და მიღწევებს. მე მინდა მადლობა გადაუხადო განსაკუთრებით ჩვენ სტუმრებს, რომლებიც დღეს გვეწვივნენ და ჩვენთან ერთად არიან. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო გაეროს ანქტადის მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და კონკურენციის მიმართულების ხელმძღვანელს ქალბატონ ტერეზა მორეირას, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის და სულ მალე შემოგვიერთდება. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ვაშინგტონის უნივერსიტეტის პროფესორს ბატონ ვილიამ კოვაჩიჩს, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის და ჩვენთვის მართლაც ძალიან დიდი პატივია მისი მასპინძლობა. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ორი შვარცს, რომელიც გახლავთ OECD-ის კონკურენციის მიმართულების ხელმძღვანელი და მისი მხარდაჭერა დღევანდელ ღონისძიებაზე ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა მადლობა გადაუხადო ასევე 16 ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად არიან. ესენი არიან ალბანეთი, სომხეთი, ავსტრია, აზერბაიჯანი, ბულგარეთი, საბერძნეთი, უნგრეთი, ინდოეთი, ლიეტუვა, მოლდოვა, რუმინეთი, სერბეთი, თურქეთი, ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და უზბეკეთი. თითოეულ მათგანს, მათ პირველ პირებს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო დღევანდელ კონფერენციაში მონაწილეობისთვის. მინდა გამხსნელი სიტყვა გადავცე საქართველოს ვიცე-პრემიერს, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ბატონ ლევან დავითაშვილს და მას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. მიუხედავად ძალიან მჭიდრო და დატვირთული გრაფიკისა, ის დღეს ჩვენ შემოგვიერთდა და ჩვენთან ერთად არის. გთხოვთ ბატონ ლევან. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო დეპუტატებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, ძვირფასო სტუმრებო, ყველას მოგესალმებით. ძალიან მოხარული ვარ და დიდი პატივია ჩემთვის, რომ გავხსნა კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების შესახებ მეორე საერთაშორისო კონფერენცია. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებით აღვნიშნო ჩვენი ქვეყნის მიერ ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმული კიდევ ერთი ძალიან წარმატებული ნაბიჯი. როგორც მოგეხსენებათ, სულ ახლახანს ევროკომისიამ დადებითი რეკომენდაცია გასცა
ევროკავშირის საბჭოს მიმართ, რომ საქართველოს მიენიჭოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ევროკომისიის ეს რეკომენდაცია საქართველოს მიერ გაწეული ინტენსიური სამუშაოსა და მიღწეული შედეგების ღირსეული აღიარებაა და მთლიანად ქვეყნის დამსახურებაა. ეს არის პასუხი ჩვენი ქვეყნის ევროპულ არჩევანზე, საქართველოს ხელისუფლების მტკიცე ნებაზე ყველაფერი გააკეთოს ქვეყნის ევროპული და ევროინტეგრაციული პროცესებისთვის. აღსანიშნავია, რომ ევროკომისიის რეკომენდაცია გამყარებულია იმ ხელშესახები პროგრესით, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ მივაღწიეთ რეფორმების განხორციელების კუთხით, სწორი თანმიმდევრული პოლიტიკით. ჩვენი მოლოდინია, რომ დეკემბერში ევროკავშირის ლიდერები გაითვალისწინებენ ევროკომისიის ამ დადებით რეკომენდაციას და საქართველოს ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გახდება ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. ეს იქნება მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადი, რომელიც ხელშეუწყობს საქართველოს ინტეგრაციის პროცესს ევროკავშირში ჩვენი ევროპელი მეგობრებისა და პარტნიორების მტკიცე მხარდაჭერით. სწორედ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების მნიშვნელოვანი წვლილია იმაში, რომ ბოლო წლებში ქვეყანამ მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა კონკურენციის პოლიტიკისა და მომხმარებლების უფლებების დაცვის თვალსაზრისით. 2020 წელს კონკურენციის კანონმდებლობაში დამატებითი შეტანილი ცვლილებებით საქართველომ შეასრულა ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულება ქვეყანას ჰქონდეს ყოვლისმომცველი კანონმდებლობა, რომელიც ორიენტირებული იქნება ბიზნეს სექტორისთვის ჯანსაღი კონკურენციის შექმნასა და ეკონომიკურ აგენტთა მხრიდან დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენების თავიდან აცილებაზე. ამასთან 2022 წელს მნიშვნელოვანი მრავალწლიანი მუშაობის შედეგად საქართველოში ამოქმედდა საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისი მომხმარებლების უფლებების დაცვის შესახებ კანონი. ამ კანონის მიღებით საქართველოს ასევე დაუახლოვდა ევროკავშირს ძირითადად ნორმატიული აქტების იმ ნაწილს, რომელიც მომხმარებელთა უფლებების დაცვის სფეროში ცალსახად მომხმარებლის უფლებების მდგომარეობის დაცვაზე გაუმჯობესებაზეა ორიენტირებული. ეს არის დამატებითი მექანიზმები, რომელიც ქვეყანაში სტიმულს აძლევს მსოფლიო დონეზე კონკურენტუნარიანი ბიზნესის განვითარებას. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო ხანს მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები და ახლად შექმნილი აღსრულების მექანიზმები ხელშეუწყობს ქვეყანაში ჯანსაღი კონკურენტული ბიზნეს კლიმატის სრულყოფას, ეკონომიკური განვითარების შემდგომ პროგრესს და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ რეალიზაციას კონკურენციის სააგენტო დაგროვილი ცოდნიდან გამომდინარე მაქსიმალურად მოკლე ვადაში ძალიან წარმატებულად შეძლებს. საქართველოს მთავრობის სახელით ასევე მინდა მადლობა გამოვხატო ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობების მიმართ წლების განმავლობაში აღმოჩენილი ტექნიკური და ფინანსური მხარდაჭერის გამო, რამაც საბოლოოდ ხელი შეუწყო კონკურენციის და მომხმარებელთა უფლებების პოლიტიკის განხორციელებას და ასევე ქვეყნის ინსტიტუციურ განვითარებას ამ მიმართულებით. ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით, მჭიდრო კოორდინაციით და მუშაობით არაერთი პროექტი განხორციელდა, სახეზე გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი, ასევე მნიშვნელოვანი შედეგი კონკურენციის და მომხმარებლების უფლებათა დაცვის გაუმჯობესების მიმართულებით და ბოლოს მინდა დაუბრუნდე დღევანდელ ღონისძიებას კონკურენციის უპირატესობების შესახებ ფართო საზოგადოების ინფორმირება შეუძლია კონკურენციის შედეგების გაუმჯობესება, ასევე შეუძლია საზოგადოებაში გააძლიეროს კულტურა, მხარი დაუჭიროს კონკურენციის აღსრულების ძალისხმევას და ასეთ შემთხვევაში მხარდამჭერი არა მხოლოდ მომხმარებელი, არამედ ის მეწარმე სუბიექტიც, რომელიც ოპერირებენ კონკურენტულ ბაზარზე, ვფიქრობ, ასეთი მნიშვნელოვანი ფართო გზავნილები საზოგადოებამდე მიტანა არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ეკონომიკის სწორად განვითარებისთვის, ქვეყანაში კონკურენტული გარემოს გაუმჯობესებისთვის და ჩვენ გვესმის, რომ კონკურენცია არის ერთადერთი გზა ეფექტიანობისთვის და ეფექტიანობის გასაუმჯობესებლად. ასევე რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ არეგულირებელ უწყებას, რომელიც დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორია, ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა, რომ აქ არის წარმოდგენილი რამდენიმე უწყება, რომელიც მჭიდროდ თანამშრომლობენ ერთმანეთში მომხმარებელთა ამა თუ იმ სექტორში უფლებების დაცვისა და კონკურენტული გარემოს გაუმჯობესების მიზნით და მეგობრებო, მინდა წარმატებული კონფერენცია გისურვოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ბატონ ლევან, მე მართლაც მინდა აღვნიშნო ძალიან დიდი მხარდაჭერა ჩვენი უწყების ეკონომიკური საბჭოს მხრიდან საქართველოს
თავრობის მხრიდან, რომ არა ეს მხარდაჭერა, ბუნებრივია ის რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენი უწყება გასცემს, ძალიან რთული იქნებოდა, რომ რეალურად იმპლემენტირებული ყოფილიყო. Ამიტომ დიდი მადლობა ბატონ ლევან და დიდი მადლობა დღევანდელი მხარდაჭერისთვის. შემდგომი სიტყვა მინდა გადავცე ბატონ ზურაბ აზარაშვილს, რომელიც გახლავთ ჯანდაცვის მინისტრი, ჩვენ საქმიანობის და თანამშრომლობის ძალიან კარგი პრაქტიკა გვაქვს და შედეგებიც ძალიან ხელშესახებია, რომელიც ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობის შედეგად არის მიღწეული ქვეყანაში. გთხოვთ ბატონ ზურაბ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო. მოხარული ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ კონკურენციის და მომხმარებლების უფლების შესახებ საერთაშორისო კონფერენციაში, რომელიც ვფიქრობ მნიშვნელოვანი ნაბიჯია ქვეყანაში სამართლიანი კონკურენციის პრინციპებისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის გაძლიერებისთვის. ჯანმრთელობის დაცვის რეფორმების მთავარი მიზანია მოქალაქეზე ორიენტირებული მომსახურების მოდელის ჩამოყალიბება, რომლის მისაღწევად დიდი ძალისხმევაა მიმართული. მოდელი მომხმარებლის საჭიროებების სწორად შეფასებას, მის ინფორმირებასა და სამედიცინო მომსახურების უსაფრთხოდ და ხარისხიანად მიწოდებას მოიცავს. უკანასკნელ წლებში გატარებული რეფორმებით სახელმწიფო ერთის მხრივ მუშაობს სამედიცინო და ფარმაცევტული სფეროს რეგულირების მექანიზმების გაძლიერებაზე, რაც მოქალაქეებისთვის უსაფრთხოების გარანტიებს შექმნის. ხოლო მეორეს მხრივ ხელს უწყობს საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას საერთაშორისო აკრედიტაციის პროგრამის განხორციელების გზით. ჯანდაცვის სექტორში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მომხმარებლის ინფორმირება და მომსახურების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ამ მიზნის მისაღწევად სამინისტრო აქტიურად მუშაობს სერვისების განხორციელებასთან დაკავშირებული საჯარო ანგარიშგების მარეგულირებელი გარემოს შემდგომ გაუმჯობესებაზე. სამედიცინო მომსახურების შედეგების თაობაზე საჯარო ანგარიშგება საშუალებას მისცემს მომხმარებელს დაკვირვება აწარმოოს და შეადაროს სხვადასხვა პროვაიდერის მიერ მოწოდებული სამედიცინო სერვისების ხარისხი და შედეგი. გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი, რაც დის ცნობიერებას და შესაბამისად მისი უფლებების დაცვას უწყობს ხელს. ფარმაცევტულ სექტორში კონკურენციის საკითხებზე სამინისტრო აქტიურად თანამშრომლობს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოსთან. 2022 წლიდან მათი რეკომენდაციების საფუძველზე ჩვენ არაერთი სიახლე დავნერგეთ ფარმაცევტულ სექტორში. ფარმაცევტულ სისტემაში ელექტრონული რეცეპტების სავალდებულოდ დანერგვა, წამლის გამოწერა საერთაშორისო არასავაჭრო დასახელებით, გენერიკით, ასევე აღრიცხვის და ანგარიშგების ციფრული მოდულის შემოღება. ფარმაცევტულ ბაზარზე მომხმარებლის უფლებების დაცვის გაუმჯობესების საშუალებას მნიშვნელოვნად გვაძლევს. ასევე მათ შორისაა ფარმაცევტულ პროდუქტზე ფასის რეგულირების მექანიზმი, ეგრეთ წოდებული რეფერენტული ფასის სახით, რაც მომხმარებლისთვის ხარისხიან მედიკამენტზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტია. აღსანიშნავია, რომ რეფერენტული ფასების გამოქვეყნების შემდეგ სამწუხაროდ ონკოლოგიური პროგრამის ფარგლებში მედიკამენტებზე ცალკეული კომპანიების მხრიდან დაფიქსირდა იდენტური და ხელოვნურად გაზრდილი ფასები. წინასწარი შეფასებით შესაძლოა ადგილი ქონოდა ფარმაცევტულ კომპანიებს შორის არაკეთილსინდისიერ შეთანხმებას და დომინირებული მდგომარეობის არასათანადოდ გამოყენების ფაქტსაც. აღნიშნულთან დაკავშირებით დიდი მადლობა კონკურენციის სააგენტოს, რადგანაც მათ ყისიერად მოახდინეს რეაგირება და დაიწყეს მოკვლევა. ჩვენ განვაგრძობთ ჯანმრთელობის დაცვის სერვისებით მომხმარებლის კმაყოფილების უზრუნველყოფისა და ფარმაცევტულ პროდუქტზე ხელმისაწვდომობის საჭიროებების რეგულარულად შესწავლას. მინდა მადლიერება გამოხატო კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მიმართ სამედიცინო და ფარმაცევტულ სექტორში კონკურენციის პროცესის აქტიური მონიტორინგის, პრევენციული და დარღვევებზე საპასუხო ღონისძიებების ოპერატიულად განხორციელებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ჯანდაცვის სფეროს ეფექტურ ფუნქციონირებაში ჯანსაღი კონკურენციის მნიშვნელობას და დავადასტურო ამ კუთხით სამინისტროს აქტიური ჩართულობა ქვეყნის მოსახლეობის ინტერესის დაცვისა და ჯანმრთელობის გაუმჯობესებისთვის. დასასრულს მინდა მადლობა გადაგიხადოთ და წარმატებული შეხვედრები გისურვოთ. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. მეც მინდა აღნიშნო თქვენი ძალიან დიდი მხარდაჭერა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით, ეკონომიკური საბჭოს მხარდაჭერით, მართლაც ჩვენს მიერ გაცემული რეკომენდაციები და ახლობთ 13 რეკომენდაცია, რომელიც ჯანდაცვის სექტორს ეხებოდა, აქტიურად ინერგება ცხოვრებაში და ეს სწავლების ფასცეც ბოლო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად არის რეალურად ასახული. მისასალმებელი სიტყვა მინდა გადავცე ბატონ დავით სონღულაშვილს, რომელიც გახლავთ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის
თავმჯდომარე ბატონი დავითი არის ჩვენი უწყების და ჩვენი მარეგულირებელი უწყებების ძალიან დიდი მეგობარი და არაერთ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც აუმჯობესებს საქართველოში როგორც კონკურენციის, ასევე მომხმარებელთა უფლებების დაცვის აღსრულების პროცესს, სწორედ ბატონი დავითის კომიტეტიდან ხორციელდება. მას მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და მოვიწვიო მისასალმებელი სიტყვისთვის. გთხოვთ ბატონო დავით. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები მთავრობის წევრებს, ჩემს კოლეგებს, ელჩებს, რა თქმა უნდა ჩამბრძანებულ სტუმრებს. ძალიან, რა თქმა უნდა, ჩემთვის დიდი პატივი არის დღეს ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობა, რადგან ხუთივე მარეგულირებლის მიერ ერთად ორგანიზებული ასეთი კონფერენცია არის მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის დაგეგმილი ღონისძიება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთ კონფერენციას ამაგრებს ჩვენ ჩამოსული სტუმრები, რომელიც დღევანდელ დღეს ესწრებიან და რა თქმა უნდა ეს კიდევ მეტად უსვავს ხაზს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება თითოეული ჩვენგანისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. აუცილებლად მინდა დავიწყო მოლოცვით მეც და შევერთე ბატონ ლევან დავითაშვილის პათოს მიულოცავ ჩვენს ქვეყანას კანდიდატის სტატუსისთვის კიდევ ერთ გადადგმულ ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს ევროკომისიის მიერ დადებით რეკომენდაციას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ დეკემბერში დადებითად გადაწყდება კენჭისყრით და კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს ეს ყველაფერი თუ რამდენად თანმიმდევრულად და სწორად მიმდინარეობს ქვეყნის ევროპასთან ინტეგრაციის პროცესი და რამდენად სწორად და თანმიმდევრულად მიმდინარეობს თითოეული ის რეფორმა, რომელსაც ახორციელებს ჩვენი ქვეყნის მთავრობა. შესაბამისად, ეს არის შედეგები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად უკვე ვიღებთ და ზუსტად ამიტომ დაამგვარად, როდესაც ქვეყნის ევროპასთან ინტეგრაციის პროცესი ასე აქტიურად მიმდინარეობს, მაშინ, როდესაც ქვეყნის ეკონომიკა ასე ვითარდება და მოგეხსენებათ, ბოლო 2 წლის განმავლობაში ორნიშნავ ეკონომიკური ზრდა, წლევანდელ წელსაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებლებით მიდის, უფრო მეტად საინტერესო ხდება ჩვენი ევროპული გზის პროცესში ჩვენი ქვეყანა დამატებითი ინვესტიციებისთვის და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი წაადგება კიდევ უფრო ხელშეუწყოს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, ზუსტად ამ დროს დაამგვარად მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ეკონომიკის თანაბარი განვითარებისთვის, რომ იყოს კონკურენციის პრინციპები დაცული, სამართლიანი კონკურენცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ქვეყნის ეკონომიკას სწორად თანმიმდევრულად განავითარებს და აუცილებელია მომხმარებელთა უფლებების სწორი დაცვა, რადგან ხარისხობრივად გაუმჯობესებული ეკონომიკა მივიღოთ და ეს არის ის ჰარმონიზაცია, რაც ჩვენი ქვეყნის ევროპასთან ჰარმონიზაციის პროცესს მოიცავს. ზუსტად ამ დროს მნიშვნელოვანი არის კონკურენციის სააგენტოს გაძლიერება და მხარდაჭერა. მოგეხსენებათ, რომ 2020 წელს მიღებული იყო მნიშვნელოვანი ცვლილებები კონკურენციის კანონში და 2022 წელს მიღებული იყო მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი, რომელიც ერთობლიობაში, რა თქმა უნდა, ხარს უჭერს და ეხმარება კონკურენციის სააგენტოს გაძლიერებას და დღევანდელ დღესაც მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები კანონში და შესაბამისად ეს მხოლოდ და მხოლოდ მიმართული არის იმისთვის, რომ ქვეყანაში პირველ რიგში გაძლიერდეს კონკურენციის სააგენტო, რადგან უზრუნველყოს ქვეყანაში სამართლიანი კონკურენტული გარემო, რომელიც თავისთავად ცხადია ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. მიეხმარება მხოლოდ და დღევანდელი დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი გამოცდილების გაზიარებით და შედეგების შეჯამებით მხოლოდ და მხოლოდ განსაზღვრავს თუ რა შესრულა და რა იგეგმება შემდგომში, რა გამოწვევებია და მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებით იქნება შესაძლებელი, რომ კიდევ უფრო სწრაფად განვითარდეს ეს მიმართულება. ზუსტად ამიტომ მე მინდა თითოეულ თქვენგანს მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელ დღეს. აქ მონაწილეობისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენი კომიტეტის სახელით კიდევ ერთხელ ვიდა დავაფიქსირო მზაობა იმისთვის, რომ ვიყოთ ყოველთვის მოწოდებული იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროთ კონკურენციის სააგენტოს გაძლიერებას და განვითარებას, რადგან დარწმუნებულები ვართ, რომ სამართლიანი კონკურენციის განვითარება მხოლოდ და მხოლოდ ხელშეუწყობს ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურ განვითარებას. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადო და წარმატებული სამუშაოდ გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ დავით. მე მინდა ვთქვა, რომ
ბატონ დავითის კომიტეტის ინიციირებით ეხლაც მიმდინარეობს ცვლილებების პაკეტის განხილვა კონკურენციის შესახებ კანონმდებლობაში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე რაც იქნება შემდგომი წლიდან იქნება ის რომ საქართველოს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს ნაცვლად მომავალი წლიდან უკვე ვიქნებით საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო, რაც ვფიქრობ უკეთ გამოხატავს იმ ფუნქციებს, რომელიც კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია. ბატონი მიხეილ სარჯველაძე, საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს მინდა ვთხოვო მისასალმებელი სიტყვა მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით ჩვენ ბატონი მიხეილის კომიტეტთან ძალიან აქტიური თანამშრომლობა გვაქვს და მისი მხარდაჭერა, მისი კომიტეტის მხარდაჭერა აქტიურად გვეხმარება აღსრულების პოლიტიკის გაძლიერებაში. გთხოვთ ბატონ მიხეილ. მოგესალმებით, ჩემთვის მართლაც პატივია ტრადიციულად კონდეს შესაძლებლობა რომ აი არაჩვეულებრივ ღონისძიებებზე, რომელსაც გვთავაზობს ხუთივე მარეგულირებელი, რა თქმა უნდა, წამყვანი როლით, რომელიც აქვს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს და უკვე ძალიან მალე იქნება, როდესაც კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის სააგენტოს განსაკუთრებულია მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის არაუბრალოდ კანონმდებლობით, არამედ მათ შორის იმ ამბიციის მიხედვით, რომელიც აქვს ჩვენ ქვეყანას, რომ ვიქცეთ თანამედროვე განვითარებულ ევროპულ სახელმწიფოდ იმ მიმართულებების წარმატებულად გაძღოლას, რასაც ქვია კონკურენცია და რასაც ქვია მომხმარებელთა უფლებების დაცვა. განსაკუთრებულია ეს ორი მიმართულება, პირველი ჩვენ ამ საკითხს ხედავთ, რა თქმა უნდა, იმ კომიტეტისგან, რომელსაც ახლა მე აქ წარმოვადგენ, ეს გახლავთ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი. პირველი, კონკურენცია ეს არის მიმართულება, რომელზეც ბევრწილად არის დამოკიდებული მეწარმეობის თავისუფლება სახელმწიფოში, სამართლიანად ამ სფეროს განვითარება, რაც არის საწინდარი და აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ძალიან მალე, რომ დაუმხარდამხარდეთ და გაუთანაბრდეთ იმ სტანდარტებს, რომლითაც სახელგანთქმულია ევროპა, რომლითაც ამაყობს ევროპა და ძალიან მალე შეგვეძლება, რომ აი იმ პროგრესის, რომელიც ამ ქვეყანას აქვს ამ დრომდე, კიდევ უფრო ახალი წარმატებების მომტანი გავხადოთ აი ეს პროგრესი, რომლითაც ვითარდება ქვეყანა. ბოლო წლებში ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები იქნა მიღებული ამ თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ დღეს ცალსახად შეიძლება თქვა, რომ ჩვენ ქვეყანაში არის სამართლიანი ეკონომიკური კლიმატი, სამართლიანი ეკონომიკური გარემო, ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, მუდმივად განვითარება და მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში აქტიური მუშაობა და რეალურად აი ეს თანამშრომლობა, რომელიც პარლამენტსა და კონკურენციის სააგენტოს აქვს, რასაკვირველია, არის კარგი წინაპირობა, კარგი საწინდარი იმისთვის, რომ რეალურად კიდევ უფრო მაღალი მწვერვალების დაპყრობა შევძლოთ ამ მიმართულებით. და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც უკვე სახელწოდების ეტიმოლოგიითაც ემთხვევა ჩვენი კომიტეტის ინტერესის სფეროს, ეს გახლავთ მომხმარებელთა უფლებების დაცვა. საგანგებოდ მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე სახელმწიფო სწორედ ასე გვესმოდეს, რომ არც ერთი სისტემის წინაშე ერთი ადამიანი არჩებოდეს მარტო ეულად და მას მხარს აუცილებლად ყოველთვის უნდა უმაგროვდეს კანონიც და ყოველდღიური პრაქტიკაც. რა თქმა უნდა, ეს არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საქმე და რა თქმა უნდა, ყოველთვის ექნება მხარდაჭერა ჩვენი კომიტეტისგან, არა მხოლოდ მთლიანად პარლამენტისგან, მთავრობისგან, იმიტომ რომ აქ დღეს მაგალითად ბატონი ზურა ბაზარაშვილი საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ იგივე ჯანდაცვის სექტორში არსებობს სერიოზული გამოწვევები და ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს მაგალითად თითოეული პაციენტის უფლების დაცვა, პაციენტის ინტერესის დაცვა. ეს არის საგანგებოდ მნიშვნელოვანი მისიები, საგანგებოდ მნიშვნელოვანი ამოცანები და რა თქმა უნდა, აი ეს თანამშრომლობის მიმართ კეთილგანწყობა, ყველას ჩართულობის სურვილი, მზადყოფნა არის განსაკუთრებულად დასაფასებელი. ოღონდ აქ რა თქმა უნდა, ცალკე აღებული სახელმწიფო სტრუქტურები, საჯარო დაწესებულებები ვერაფერს გავხდებით, თუ არ გვექნება ძალიან სერიოზული თანამშრომლობა. ერთი ყველა მონაწილესთან, აი ამ სამართლებრივი ურთიერთობების ამ სფეროში ჩართულ ყველა ადამიანთან იქნება ეს ნებისმიერი სექტორის მსხვილი, საშუალო წვრილი ბიზნესი, ყველა შემთხვევაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, აქ განსაკუთრებულად დასაფასებელია ჩვენი საერთაშორისო
პარტნიორი სახელმწიფოების, მათი შესაბამისი სახელმწიფო დაწესებულებების როლი, ჩართულობა, მათთან თანამშრომლობა, რომელსაც განსაკუთრებულად ვემადლიერებით და განსაკუთრებულად ვაფასებთ. მე მინდა ბოლოს ასევე შეუერთდე მოლოცვებს, რომელიც დღეს აქ ითქვა და ეს უკავშირდება საქართველოს ბოლოდროინდელ წარმატებას. ჩვენი ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება სწრაფი ტემპით და საბედნიეროდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, სერიოზულად ვარ განწყობილი, რომ ძალიან მალე შეგვეძლება კიდევ შემდგომი ნაბიჯების გადადგმა, წარმატებული ნაბიჯების გადადგმა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმართულებით ძალიან სწრაფად შეგვეძლება ვიამაყოთ იმ წარმატებით, რასაც ქვია თითოეულ სექტორში, თითოეულ დარგში მეტი ევროპული სტანდარტების ქონა, რაც რეალურად გვაახლოვებს, რეალურად ყველაზე მეტად გვაახლოვებს ევროპასთან და ვფიქრობ, რომ დღევანდელი ღონისძიებაც იქნება ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი. წარმატებებს გისურვებთ ყველას აქ მონაწილეს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, მეც მინდა შეუერთდე და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას, საქართველოს პარლამენტს იმ ხარდაჭერაში, რასაც ქვია ის, რომ საქართველოში კონკურენციის კანონმდებლობა, მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონმდებლობას სრულიად შეესაბამება ევროსტანდარტებს და თითქმის ჰარმონიზებულია ყველა იმ მოთხოვნასთან, რომელიც ევროკავშირში არსებობს. ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ასევე საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობასაც, მათ არაერთხელ და ძალიან ბევრჯერ ქონიათ ძალიან კარგი პროექტები კონკურენციის ეროვნული სააგენტოსთვის. მე მინდა მივესალმო ევროკავშირის წარმომადგენლებს ჩვენს კონფერენციაზე, ქალბატონ მინდი ბოიკოვას, მისი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია და დღესაც ევროკავშირის მხარდაჭერით კონკურენციის სააგენტოში ხორციელდება twinning-ის პროექტი, სადაც ჩვენი ავსტრიელი და ლიეტუველი კოლეგები მხარდაჭერას გვიცხადებენ როგორც კონკურენციის, ასევე მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით კანონმდებლობის გაძლიერებაში, აღსრულების პოლიტიკის გაძლიერებაში და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვაფასებთ თქვენს ამ წვლილს ამ მიმართულებით. მინდა მისასალმებელი სიტყვით მოვიწვიო ბატონი ორი შვარცი, რომელიც გახლავს OECD-ის კონკურენციის განყოფილების ხელმძღვანელი. მას მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ჩამობრძანებისთვის. ჩვენ აქ მყოფ ქვეყნებს, ძალიან ბევრ ქვეყანას ყოველწლიურად გვაქვს ძალიან კარგი პლატფორმა OECD-ის ფორმატში, სადაც შეგვიძლია ვისაუბროთ და ვთქვათ ჩვენი მიღწევების თუ ჩვენი შედეგების შესახებ. ამიტომ დღეს ბატონი ორი შვარცის ყოფნა საქართველოში ჩვენი ძალიან დიდი მხარდაჭერაა, მას კიდევ ერთხელ მადლობას გადაუხდი და მინდა მოვიწვიო მისასალმებელი სიტყვით. Please, Mr. Orr. Distinguished speakers, dear Chair Lekvindadze, let me start by thanking you for inviting the OECD to take part in this event, and also by congratulating Georgia for its recent advancement in the long process of becoming an EU member. I hope that the next steps will be as swift and as successful as they have been so far. I would like to focus my remarks today on competition authorities' engagement with other stakeholders, especially considering the first panels of today's agenda. At the beginning, competition authorities were pretty much working in silos. The work was focused mainly on enforcement, and more enhanced interventions by other branches of government was often received with some level of suspicion and even reluctance. And from the authorities' side, reaching out to ministries and regulators was done very carefully and only when absolutely necessary. In some point, authorities started to realize that the significant role governments have in shaping markets, and in some cases in creating anti-competitive markets. It is now well established that government interventions in markets, for instance through regulation, which is pro-competitive, or at least consider competition as one of its policy goals,
can be more successful in terms of its results than enforcement could ever be. Authorities also learned to acknowledge the benefits their enforcement activity can gain from information obtained from other parts of government. The shift marked the rise of advocacy as a prominent area of activity for competition authorities. Competition authorities learned the benefits of persuasion over exercising power and of exclusiveness over isolation. But is competition policy doing enough on that field? I would like to put the spotlight on two communities to which advocacy and reach out work is, I would say, just as important as to other branches of government. The first one is the business community. Traditionally, competition authorities were rightfully focused on the stick, whereas the carrots were confined to the back seat. Indeed, having deterrent enforcement tools and using them is imperative, but should be accompanied by other tools, especially in younger jurisdictions, where infringement can simply be the result of ignorance. Raising awareness among the business community to competition law and its basic do's and don'ts can be instrumental in reducing illegal activity by law-abiding firms, which in turn would also allow the enforcer to focus on hardcore illicit activity. Compliance programs, for example, is a relatively simple and effective tool that competition authorities can advocate for and firms can easily implement to disseminate basic knowledge of competition law throughout their organization. The 2021 OECD paper on competition compliance programs can provide analytical background as well as some practical advice on how to advocate and implement such programs. The second community is the judiciary. In many countries, judges that deal with competition cases are generalists who hear many different types of cases. As we know, competition cases can be particularly challenging. From the realization of the benefits of competition to grasping the nuances of complex economic analysis, competition law can be less straightforward than it seems. Deciding competition cases without proper training can lead to either over-enforcement, where the courts simply side with the authority almost automatically, or under-enforcement, where the court do not give competition its adequate place as the guiding notion of competition law. A functioning mechanism of judicial review is essential for a well-functioning competition enforcement system. For this reason, reaching out to the judiciary, proposing trainings and courses in the different fields of competition law, as well as economics and its role in competition enforcement, is crucial. If engaging directly with the judges is too complicated, as it is often the case in many jurisdictions, then using outside support, like the ones of the OECD, can be very useful. This is an area where we at the OECD can provide assistance, as we have been doing through our regional centers for competition. These two themes will be covered by tomorrow's panel on conveying the benefits of competition and the risk of infringing competition law, so please stay tuned. Let me finish and conclude by thanking again the Georgian National Competition Agency for organizing this wonderful event and for inviting the OECD. Thank you very much. დიდი მადლობა ბატონ ორიშვარც კიდე ერთხელ მხარდაჭერისთვის. სამწუხაროდ ქალბატონი ტერესა მორეირა დღეს ჯანმრთელობის პრობლემის გამო ვერ შემოგვიერთდა გამხსნელ პანელზე, მას ჯანმრთელობას უსურვებ და იმედია რომ მოგვიანებით იქნება ჩვენთან ერთად. მე მინდა გითხრათ მოკლედ რომ დღეს ჩვენ გველის ძალიან საინტერესო პანელები იქნება გვეყოლება მთავარი მომხსენებელი ბატონი პროფესორი უილიამ კოვაჩიჩი, რომელიც გახლავთ ვაშინგტონის უნივერსიტეტის პროფესორი და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია კიდე ერთხელ მისი მასპინძლობა საქართველოში. შემდგომ გველის 6 პარალელური სესია, სადაც
იქნება საუბარი კონკურენციაზე, იქნება საუბარი ანტიდემპინგის პოლიტიკაზე, იქნება საუბარი მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე და ასევე ხვალ გვექნება ორი საერთაშორისო პანელი, ერთი გაეროს მოდერაციით, მეორე OECD-ის მოდერაციით, სადაც ჩვენი კოლეგები, ჩვენი სხვადასხვა ქვეყნებიდან ისაუბრებენ იმ გამოცდილებაზე, რომელიც არსებობს საუკეთესო პრაქტიკის კუთხით და რა თქმა უნდა, ცოტა ხანში მცირე ტექნიკური შესვენების შემდეგ ვთხოვთ, რომ არ დავიშალოთ, იქნება გახსნეთი პანელი, სადაც 5 მარეგულირებელი უწყება შეაჯამებს თავის სფეროში არსებულ მიღწევებს და შედეგებს კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ბატონ ლევან დავითაშვილს, საქართველოს ვიცე-პრემიერს, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, ბატონ ზურა აზარაშვილს, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრს, ბატონ დავით სონღულაშვილს, ბატონ მიხეილ სარჯველაძეს და ჩვენს ძალიან პატივცემულ სტუმრებს დღევანდელ გახსნით ნაწილში მონაწილეობისთვის. ჩვენ მცირე ტექნიკური შესვენება გაქვს, აუდიტორიას კიდევ ერთხელ ვთხოვ, რომ არ დავიშალოთ და გადავინაცვლებთ შემდგომ პანელზე, რომელიც ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება. ძალიან დიდი მადლობა.
ეს არის არის ზოგადი კითხვებით გადმოვალ ყველასთან. ხო. აქვთ პრეზენტაციები, თქვენ ვიცი რომ პრეზენტაციის გარეშე ხო ესე საუბრობ. წლის შეჯამებას გთხოვთ, კი. იგივე მოხალხეების ჩართულობას უკავშირი როგორ არის და ეს ხო კომუნიკაცია. ხო, რაღაცებს. ზოგადი კითხვები და რასაც თქვენ მე იმას კი ბატონო.
Dear guests, please take your seats. Ძვირფასო სტუმრებო, გთხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილები. სეტში გადმოგები. მე ამას ჩავუყდებ. წარვადგინე რა. ახლა უნდა. მოგესალმებით. ძვირფასო სტუმრებო, სახელმწიფო უწყებების, კერძო სექტორის, ანალიტიკური სექტორის, უნივერსიტეტების წარმომადგენლებო, საელჩოების
დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, მოგესალმებით ყველას. მივესალმები ჩვენი დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ როგორც უკვე არაერთგზის თქვა, ჩვენი დღევანდელი კონფერენცია უკვე მეორედ იმართება წელს, მოგეხსენებათ გასულ წელს ასევე საკმაოდ მაღალ დონეზე გაიმართა პირველი საერთაშორისო კონფერენცია, წელს უკვე მეორე საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობთ და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ჩვენ ვხედავთ ასეთ დაინტერესებას თქვენი მხრიდან. მნიშვნელოვანია ასევე საქართველოს მთავრობის მხრიდან უმაღლეს დონეზე მხარდაჭერა, რაც გამოიხატებოდა ასევე ვიცე-პრემიერის, მინისტრის, საქართველოს პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარეების მიმართვის ნაწილში. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ პანელს, დამოვიწყდა საკუთარი თავის წარდგენა. მე გიორგი აბაშიშვილი ვარ, ბიზნეს ინსაიდერ საქართველოს დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და მინდა დღევანდელი პანელის, რომელიც უფრო კონკრეტულად მიეძღვნება კონკურენციას და მომხმარებლების უფლებების ნაწილს სექტორულ ჭრილში, ჩვენ მიმოვიხილავთ შედეგებს, მიღწევებს, გამოწვევებს თითოეული ამ მიმართულებით, რაც განსაკუთრებულად პრიორიტეტულია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი რანგის კონფერენციაზე ორგანიზატორებმა უზრუნველყოს ყველა მხარის ჩართულობა, ბიზნეს სექტორის, თავისთავად სახელმწიფო სექტორის, ბიზნეს სექტორის, ანალიტიკური სექტორის, უნივერსიტეტების ჩართულობა, მონაწილეობენ ჟურნალისტებიც, ასევე რაც კიდევ უფრო მეტად უზრუნველყოფს დიალოგს და ეფექტიანობას საბოლოო ჯამში, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რეფორმებზე, რომლებიც ორიენტირებულია მომხმარებლების უფლებების დაცვაზე, აქ საზოგადოების მხარდაჭერა და სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა სექტორის მხარდაჭერა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და შესაბამისად მათი სწორი ინფორმირებულობა, რაც ხდება კიდეც დღეს სწორედ მარეგულირებლების ხელშეწყობით. ამიტომ მე მინდა სიამოვნებით კიდევ ერთხელ პირველ რიგში წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი პანელის მონაწილეები და მათ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ ამ რანგის კონფერენციის ორგანიზებისთვის, თითოეულ უწყებას და უწყების ხელმძღვანელს, ბატონი ირაკლი ლექვინაძე, საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი, ბატონი დავით ონოფრიშვილი, საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი, ბატონი დავით ნარმანია, საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე, ბატონი ვახტანგ აბაშიძე, კომუნიკაციის კომისიის წევრი. მე ასევე დღეს აქ ჩვენთან ერთად ყოფილიყო ქალბატონი ნათია თურნავა, რომელიც ბოლო მომენტში მხოლოდ ძალიან საპატიო მიზეზით ვერ გვიერთდება, იმართება უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო რანგის ღონისძიება, სადაც საქართველოს პირველად იღებს მონაწილეობას და ქალბატონ ნათიას მოუხდა გამგზავრება, თუმცა ამავდროულად ქალბატონ ნათიას სახელით ასევე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მოგესალმოთ თითოეულ თქვენგანს. ჩვენი პანელური დისკუსიისთვის დაახლოებით 1 საათი გვაქვს დღეს. ბუნებრივია უწყების ხელმძღვანელები ისაუბრებენ საკითხებზე, რომელიც შეეხება სწორედ ჩვენს თემატიკას და ამავდროულად დიდი სიამოვნებით ვიმედოვნებთ, რომ თუ დრო დაგვრჩება, ასევე დარბაზდანაც იქნება შესაძლებელი ჩართულობა. პირველი კითხვით გადავიდოდი ბატონ ირაკლი ლექვინაძესთან. შეიძლება ითქვას, რომ კონკურენციის ეროვნული სააგენტო საკმაოდ პოზიტიურ ტურბულენციაშია მოქცეული გამომდინარე ცვლილებიდან. თქვენ აღნიშნეთ, რომ უწყების სახელწოდებაც იცვლება ძალიან სწრაფად და პრინციპში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით თქვენი უწყება შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მოწინავე იყო. საკმაოდ საინტერესო შედეგები იყო ამავდროულად, რასაც უყურებდი მას შემდეგ, რაც თქვენ დაგეკისრათ მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით მანდატი მოგენიჭათ დამატებით, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ ერთი წელი შეგვეჯამებინა მთლიანობაში გასული წლიდან ჩვენი პირველი კონფერენციიდან დღემდე რა ვითარება, ისევე როგორც გესაუბრათ თქვენს სამომავლო გეგმებზე, გთხოვთ. მადლობა ბატონო გიორგი, მეც ვისარგებლებ
შემთხვევით და ჩემს კოლეგებს მარეგულირებელი კომისიიდან გადავხდი ძალიან დიდ მადლობას. ეს მართლაც ჩვენი ერთობლივი პლატფორმა, ვფიქრობ, ძალიან დიდ როლს თამაშობს კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით პოზიტიური და ძალიან კარგი შედეგების მიღწევაში. კონკურენციის კანონმდებლობის კუთხით თანამშრომლობის საშუალება ჩვენ მოგცა 2020 წელს განხორციელებულმა ცვლილებებმა ჩვენ კანონმდებლობაში, სადაც მოხდა მკვეთრად ჩამოყალიბება, გამიჯნა და მკაფიო განსაზღვრებები თითეული მარეგულირებლების კომპეტენციების და დღეს პრაქტიკულად ჩვენ ერთგვაროვანი კანონმდებლობით უყურებთ კონკურენციის აღსრულების პროცესს. რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებას, ჩვენ ყველაზე ახალგაზრდა ვართ ამ კუთხით ჩვენ კოლეგებთან მიმართებაში, მათ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ საკუთარ სექტორებში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით და ეს ჩვენთვისაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენც მათგან ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობთ. სულ რაღაც ერთი წელია, რაც ჩვენ ამ პოლიტიკის აღსრულების მიმართულებით დავიწყეთ მუშაობა. როგორც თქვენი კითხვა იყო, მე შევეცდები ძალიან მოკლედ წარმოვადგინო ის ერთწლიანი შედეგები, რომელიც კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია 2023 წელს, ჯერობით წელი არასრულია და წლის ბოლომდე ჩვენ კიდე რამდენიმე გადაწყვეტილება გვექნება, რომელსაც რა თქმა უნდა წლის ბოლომდე გავაცნობთ საზოგადოებას, თუმცა დღევანდელი მდგომარეობით წარმოვადგენთ იმ ძირითად საკითხებს, რომელიც კონკურენციის ეროვნული სააგენტოს საქმიანობას ეხება. საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს საქართველოში. პირველი დამოუკიდებელი ანტიმონოპოლიური სამსახური შეიქმნა საქართველოში 1996 წელს, შემდგომ 2005 წელს ის გაუქმდა და ცალკეული დეპარტამენტების სახით არსებობდა სხვადასხვა უწყებების ქვეშ. 2014 წელს მას შემდეგ რაც საქართველოს ხელი მოაწერა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას კონკურენციის შესახებ კანონის საფუძველზე შეიქმნა კონკურენციის სააგენტო და დაიწყო, ასე რომ ვთქვათ, ახალი ათვლა საქართველოში კონკურენციის აღსრულების პოლიტიკით. 20-20 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი უწყებებისთვის, მას შემდეგ რაც ევროკავშირის მხარდაჭერით ძალიან კარგი პროექტი განხორციელდა, რომელიც კონკურენციის სააგენტოს ინსტიტუციურ განვითარებაზე იყო ორიენტირებული, მომზადდა ცვლილებები კონკურენციის შესახებ კანონში და პრაქტიკულად აისახა ყველა ის საკითხი, რომელმაც ჩვენ მნიშვნელოვნად დაგვაახლოვა ევროპულ კანონმდებლობასთან და იმ ძირითად თემებთან, რომელიც საუკეთესო ევროპულ პრაქტიკად ითვლება. ამის შემდგომ 2021 წელს ჩვენ დაგვემატა კიდე ერთი ახალი ფუნქცია, ეს იყო ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონის საფუძველზე ანტიდემპინგური კანონმდებლობის აღსრულების ფუნქცია. 2021 წლიდან ვართ ამ ფუნქციის აღმასრულებელი და 2022 წელი, როდესაც 1 ნოემბრიდან ჩვენ დავიწყეთ ახალი კანონის მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონის აღსრულების პროცესი. ესეც ევროპული დირექტივის ნაწილი იყო, რომელიც სავალდებულო შესასრულებელი იყო ქართული მხარის მიერ, საქართველოს პარლამენტმა, ევროინტეგრაციის კომიტეტმა უზრუნველყო აღნიშნული კანონის მიღება და ერთი წელია თითქმის რაც კონკურენციის ეროვნული სააგენტო ამ კანონის აღმასრულებელია. აქ არის წარმოდგენილი ის ძირითადი კანონები, რომლის აღმასრულებელი უწყებაც ჩვენ დღეს გახლავართ. ჩვენ გვაქვს კიდე ერთი ტექნიკური ფუნქცია, რომელიც გულისხმობს შესყიდვების კანონიდან გამომდინარე დავების საბჭოს აპარატის ტექნიკურ და ფინანსურ უზრუნველყოფას. აქ ჩვენ პოლიტიკის გამტარებლები, ესე რომ ვთქვათ, არა ვართ, თუმცა ტექნიკურად უზრუნველყოფთ მათი აპარატის ფუნქციონირებას. დანარჩენ სამ კანონზე უკვე ვისაუბრე, ეს არის სამი ძირითადი კანონი, რომელსაც კონკურენციის ეროვნული სააგენტო აღასრულებს. ჯერჯერობით წელი არასრულია და წარმოგიდგენთ დღევანდელი მდგომარეობით იმ ძირითად შედეგებს, რომელიც კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია, მიმდინარე წელს ჩვენ გვქონდა და გვაქვს 5 დასრულებული მოკვლევა, რომელიც სხვადასხვა სექტორებს ეხება. გვაქვს დასტური გაცემული 6 კონცენტრაციაზე საქართველოში. ამ ეტაპზე გაცემული გვაქვს 8 რეკომენდაცია, რომელიც ეხება სხვადასხვა სფეროებს და მე ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ და მათ შორის 6 რეკომენდაცია ეხება დაზღვევის და საბანკო სფეროს მიმართულებით განხორციელებულ აქტივობებს, რომლის მონიტორინგის ჩვენ წელს განვახორციელეთ. დავასრულეთ ერთი მონიტორინგი, რომელიც ეხებოდა საბანკო დაწესებულებებში სადაზღვევო პროდუქტების რეალიზებას და ამაზე ბატონ დავითიც და მეც ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და ასევე დაახლოებით
6 გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, როდესაც არ მივიღეთ გადაწყვეტილება მოკვლევის დაწყების თაობაზე, რადგანაც არ არსებობდა საკმარისი საფუძველი ამასთან დაკავშირებით. თქვენ ხედავთ იმ ციფრებს, რომელიც კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ სხვადასხვა ტიპის დარღვევებზე დაარიცხა სხვადასხვა ეკონომიკურ აგენტებს. ეს არის ის დასრულებული მოკვლევები, რომელიც კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ 2023 წელს დაასრულა. ერთი ეხებოდა საზღვაო გადაზიდვების ბაზარს და საკითხი იყო დომინანტური მდგომარეობის შესაძლებლობად გამოყენება და ასევე არაკეთილსინდისიერი კონკურენცია, თუმცა ჩვენი გადაწყვეტილებით აღნიშნული დარღვევა არ იქნა დადასტურებული და შესაბამისი გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული. მეორე მოკვლევა ეს ეხებოდა საავტომობილო საწვავის ბაზარს. კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ შეაფასა 2022 წელს არსებული 8 თვიანი პერიოდი. ჩვენი მოკვლევა მიმდინარეობდა კოორდინირებული ქმედების მიმართულებით და მიმდინარე წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება და შესაბამისი გადაწყვეტილებით 5 ეკონომიკური აგენტი ჩვენს მიერ იქნა დაჯარიმებული ამ მიმართულებით, რადგანაც მივიჩნიეთ, რომ გარკვეულ კოორდინაციას გასულ წელს, როდესაც ფასები იყო საქართველოში მაღალი, ამ კუთხით ჰქონდა ადგილი. ორი მოკვლევა ეხება სახელმწიფო უწყებების მხრიდან კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ჩვენ გარდა კონკრეტული კერძო კომპანიების მხრიდან გამოთქმული და მათ შეფასებების გარდა სახელმწიფო ადმინისტრაციული ორგანოების გადაწყვეტილებებსაც ვაფასებთ და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რადგანაც ძალიან ხშირია და ყველაზე ბევრია რაოდენობრივად ჩვენს ისტორიაში ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ადმინისტრაციული უწყებების მოქმედებას უკავშირდება. ერთ-ერთი ესეთი გადაწყვეტილება უკავშირდებოდა ტექნიკური ინსპექტირების საქმეს, სადაც ჩვენი გადაწყვეტილებით დარღვევად იქნა მიჩნეული ნებართვის არ გაცემა კონკრეტულ ეკონომიკურ აგენტზე და ჩვენ ამ მიმართულებით საქმეც დავასრულეთ და ახლა ეს საქმე მიმდინარეობს უკვე სასამართლოში. მეორე თემა ეხებოდა რამდენიმე მუნიციპალიტეტში მიღებულ კონკრეტულ გადაწყვეტილებას სამშენებლო სამუშაოებს და ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე საზედამხედველო კომპანიების მიმართულებით, როდესაც ჩვენი გადაწყვეტილებით მიჩნეული იქნა, რომ ის სატენდერო პირობა, რომელიც მათ მიერ იყო გამოტანილი, ზღუდავდა კონკურენციას და აღნიშნული მიმართულებითაც ჩვენ მივიჩნიეთ დარღვევად კონკრეტული მუნიციპალური რეგიონალური მუნიციპალიტეტების გადაწყვეტილება და გავეცით შესაბამისი რეკომენდაციები ამ მიმართულებით. ასევე ჰქონდა ერთი მოკვლევა, რომელიც უკავშირდებოდა ფილტრიანი სიგარეტების ბაზარს. მოკვლევა მიმდინარე წელს დავიწყეთ, მიმდინარეობდა მოკვლევა როგორც შეთანხმებული ქმედების, ასევე შესაძლო დომინანტობის ბოროტად გამოყენების მიმართულებით, თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ თვითონ მომჩივანმა განაცხადა, რომ ბაზარზე ვითარება გამოსწორდა და ამის საფუძველზე კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ აღნიშნული მოკვლევა შეწყვიტა. ეს არის მიმდინარე მოკვლევები, ჩვენ ამ დროისათვის 5 მოკვლევის საქმეს ვახორციელებთ. ერთი ეხება ფარმაცევტულ ბაზარს, სადაც 5 კომპანიის მიმართ მიმდინარეობს მოკვლევის პროცესი შეთანხმებული ქმედების მიმართულებით. თემა ეხება კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროში გამოცხადებულ სატენდერო პირობებს, სადაც პრაქტიკულად ერთნაირი ფასი დაფიქსირდა 5 კომპანიის მიმართ კონკრეტულ მედიკამენტებზე და ეს ეხებოდა ონკოლოგიურ მედიკამენტებს. ჩვენ წლის ბოლომდე ვარაუდობთ, რომ აღნიშნული მიმართულებით გადაწყვეტილებას გამოვაცხადებთ. ასევე საკმაოდ საინტერესო кейსი გვაქვს კინოთეატრების ბილეთების ონლაინ რეალიზაციის მიმართულებით, სადაც 5 კომპანიის მიმართულებით მიმდინარეობს ასევე მოკვლევა დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენებისა და ასევე შესაძლო შეთანხმებული ქმედების მიმართულებით. პრაქტიკულად ეს მოკვლევაც დასრულების ეტაპზეა და წლის ბოლომდე ვარაუდობთ, რომ გადაწყვეტილებას გამოვაცხადებთ. გარდა ამისა, გვაქვს მოკვლევები ტრაფიკების ბაზარზე არაკეთილსინდისიერი კონკურენციის მიმართულებით, გვაქვს საავტომობილო სადგომების ბაზრის მიმართულებით, სადაც ეხება თემა დომინანტური მდგომარეობის შესაძლო ბოროტად გამოყენებას და ასევე კვების პროდუქტების ბაზარზე არაკეთილსინდისიერი კონკურენციის შესაძლო ფაქტს. ეს არის ის საკითხები, როდესაც ჩვენ გადაწყვეტილება გასულ წელს მივიღეთ, კონკრეტული ეკონომიკური აგენტები დავაჯარიმეთ, თუმცა მივიჩნიეთ, რომ ის ვალდებულებები, რაც ჩვენ მათ დავაკისრეთ, არ იყო შესრულებული და წელს განმეორებით მივიღეთ გადაწყვეტილება ამ კონკრეტული ეკონომიკური აგენტების დაჯარიმების შესახებ. თქვენ ხედავთ, რომ ორი ესეთი სექტორია წარმოდგენილი ამ მიმართულებით. ეს არის გადაწყვეტილებები, სადაც ჩვენ მივიჩნიეთ, რომ საკმარისი მტკიცებულებები და გონივრული ეჭვი არ არსებობდა იმისთვის, რომ მოკვლევა დაგვეწყო და შესაბამისად კონკურენციის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით და უშვებლობის გადაწყვეტილებები იქნა მიმართულებით გამოტანილი. დეტალებში არ შევალ, თქვენ ხედავთ, რომ რა კონკრეტული საკითხებია ამ მიმართულებით. საკმაოდ საინტერესო кейსებია, რომლითაც სხვადასხვა ეკონომიკურმა აგენტებმა მომართეს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს.
ეს არის ძალიან საინტერესო სლაიდი, გამომდინარე იქიდან, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ ახალმა კანონმდებლობამ საშუალება მოგცა, რომ უფრო მჭიდრო გაგვეხარდა ჩვენს კოლეგებთან თანამშრომლობა, ჩვენ მოგეცა უკვე საშუალება ერთობლივად და ჩვენი აქტიური ჩართულობით განგვეხორციელებინა ერთობლივი მოკვლევები იმ მიმართულებით, სადაც კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებებამდე საერთოდ კონკურენციის სააგენტოს ჩართულობა პრაქტიკულად არ იყო უზრუნველყოფილი. დღეს ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძალიან საინტერესო кейსი, რომელიც უკავშირდება ენერგეტიკისა და წყლის მარეგულირებელ კომისიასთან ერთად დაწყებულ მოკვლევას და მიღებულ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ეს ეხებოდა ჰესებთან დაკავშირებული საკითხის გარკვევა და მე ამ დეტალებში არ შევადავ, ბატონი დავითი ალბათ უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს საკითხი დასრულებულია, შეიძლება ითქვას და მეორე ეხებოდა ასევე ტელეკომუნიკაციების ბაზარზე შეთანხმებული ქმედების საკითხის განხილვას და დადგენას. ამ საკითხზეც ბატონი ვახტანგი ისაუბრებს ალბათ დეტალურად და კონკურენტ კომუნიკაციის ეროვნულ სააგენტოს გადაწყვეტილებით და ჩვენი ჩართულობითაც ბუნებრივია, ესე რომ ვთქვათ, პირველი შეთანხმებული ქმედების кейსი იქნა დადასტურებული ამ მიმართულებით. ანუ ეს ძალიან კარგად აჩვენებს კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებების შემდეგ რამდენად კარგად მუშაობს და რამდენად კარგია თანამშრომლობა მარეგულირებელ უწყებებს შორის და რამდენად ეფექტურია წინა პერიოდთან შედარებით კონკურენციის სექტორში აღსრულების პროცესი. ეს სლაიდი აჩვენებს ბაზრის მონიტორინგების მიმართულებას, თუ რა ბაზრების მონიტორინგს ახორციელებს კონკრეტულად კონკურენციის ეროვნული სააგენტო მიმდინარე პერიოდში. ამ დროისათვის ჩვენ გვაქვს საწვავის ბაზრის მიმართულებით ორი მონიტორინგი, ერთი ეხება დიზელის და ბენზინის საწვავის ბაზრის მონიტორინგს, მას შემდეგ რაც ჩვენ წელს აგვისტოში გამოვიტანეთ გადაწყვეტილება ამ ბაზარზე მოკვლევის დასრულების შემდეგ, ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესთან გამომდინარე მონიტორინგის პროცესი გაგვეგრძელებინა და ეს პროცესი გრძელდება. ჩვენ ყოველ კვარტალურად ვაფასებთ ბაზარზე არსებულ ვითარებას და საზოგადოებას ვუკეთებთ ინფორმირებას ბაზარზე არსებული ტენდენციების და ვითარების შესახებ. მეორე მიმართულება ეხება ასევე საავტომობილო საწვავის ბაზარს, ოღონდ ამჯერად ეს არის თხევადი აირისა და ასევე თხევადი საწვავის LPG-სა და ეგრეთ წოდებული LPG-ს და ასევე ბუნებრივი აირის CNG საწვავის მიმართულებას, ესეც თავის დროზე იმ მონიტორინგის ნაწილი იყო, რომელიც ჩვენ დავიწყეთ საავტომობილო ბაზრის მონიტორინგთან დაკავშირებით და წელს ჩვენ ვაპირებთ, რომ ასე რომ ვთქვათ, ეს მონიტორინგის პროცესი დავასრულოთ და ამის შედეგებს საზოგადოებას გავაცნობთ. გარდა ამისა, გვაქვს ორი საინტერესო მონიტორინგი, რომელიც ეხება აგროპროდუქტების ბაზარს. ჩვენ ადგილობრივი ფერმერების მომართვის საფუძველზე წელს დავიწყეთ როგორც თხილის ბაზრის, ასევე მოცვის ბაზრის მონიტორინგი. ფერმერების წუხილი ეხებოდა შემდეგს, ეს ორი ინდუსტრია საქართველოში ძალიან მზარდია ბოლო პერიოდში და ფერმერების წუხილი ეხებოდა იმას, რომ შემსყიდველებს გააჩნიათ გარკვეული ძალაუფლება, რაც სეზონზე მნიშვნელოვნად იწვევს ფასების კლებას და ისინი ამ მდგომარეობას იყენებენ არასათანადოდ. თუმცა ალბათ ბაზრის მონიტორინგი აჩვენებს, რამდენად რეალურია ეს პრობლემა და არის თუ არა სხვა საბაზრო თუ არასაბაზრო ფაქტორები, რომელიც აქ განაპირობებს ამ პირობების ჩამოყალიბებას. მონიტორინგი, რომელიც წელს დავასრულოთ, ეხება საბანკო დაწესებულებებში სადაზღვევო პროდუქტების რეალიზაციის ბაზარს. ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ ამ ბაზრის მონიტორინგი, მოგმართა ადგილობრივმა სადაზღვევო ინდუსტრიამ, ბატონ დავით თვის უწყებასთან, ეროვნულ ბანკთან აქტიური თანამშრომლობით ჩვენ განვახორციელებთ ბაზრის შეფასების პროცესი. იქ არის გარკვეული საკითხები, რომელიც ითხოვს ყურადღებას ჩვენი შეფასებით. გამოვლენილია, რომ ამ ბაზარზე გვაქვს კონცენტრაციის მაღალი მაჩვენებელი, არიან გარკვეული საბანკო დაწესებულებები, რომელთაც გააჩნიათ მათთან აფილირებული სადაზღვევო კომპანიები და ერთი შეხედვით და ერთი წინასწარი გარკვეული შეფასებებით იკვეთებათ, რომ მათ გააჩნიათ ბევრად მეტი უპირატესობა ამ ბაზარზე სხვა მათ კონკურენტებთან მიმართებაში იმ პირობებში, როდესაც სადაზღვევო პროდუქტი და სადაზღვევო კომპანიის ხარისხობრივი პარამეტრები პრაქტიკულად იდენტურია. ჩვენ გამოვეცით 6 რეკომენდაცია ამ მიმართულებით, რომელიც ერთადად გულისხმობს მონიტორინგის პროცესის გაძლიერებას, იმ შეთავაზებების თუ იმ საკითხების მიმართ, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ამ ბაზარზე მეტი გამჭვირვალობა, მეტი კონკურენტუნარიანობა და ასევე შედგეს კრიტერიუმები, რომელიც როგორც სადაზღვევო კომპანიებისთვის, ასევე მომხმარებლებისთვის იქნება მეტი ინფორმაციის მიწოდების საფუძველი და მათ ექნებათ მეტი არჩევანის გაკეთების საშუალება. მე ცოტას ვიჩქარებ ბატონ გიორგი, იმიტომ რომ არ მინდა რომ დროს გადავაჭარბო. ეს არის გადაწყვეტილებები, რომელიც უკავშირდება კონცენტრაციებს. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მექანიზმი, ყოველ კვარტალურად საჯარო რეესტრიდან ვიღებთ ინფორმაცია საქართველოში რეგისტრირებული კონცენტრაციების შესახებ, შემდეგ ამას უკეთებთ ფილტრს იმ პარამეტრების შესაბამისად, რომელიც
ითხოვს რომ საქართველოში შეთანხმებას თუ ექვემდებარება თუ არა აღნიშნული კონცენტრაციები, კერძოდ თუ ორი კომპანია ერთობლივ უბრუნვა 20 მილიონ ლარს აღემატება და თითოეულის არანაკლებ 5 მილიონ ლარზე მეტია, ასეთ შემთხვევაში ეს არის სავალდებულო შესათანხმებელი კონცენტრაცია. ჩვენ ყოველკვარტალურად ამ ინფორმაციას ვამოწმებთ და თუ აღმოჩნდება რომ შეტყობინების გარეშეა განხორციელებული კონცენტრაცია, ჩვენ მოქმედებთ, ვაჯარიმებთ ეკონომიკურ აგენტს და ვთხოვთ რომ თავიდან შემოიტანოს საკითხი კონცენტრაციაზე. წელს ჩვენ გქონდა და 6 კონცენტრაციაზე დასტური გაცემული, აქედან 3 იყო ისეთი, რომელიც წინასწარი შეტყობინების გარეშე განხორციელდა და ჩვენ შესაბამისი ზომები ავიმართულებით მივიღეთ. ამ დღეის მდგომარეობით განვიხილავთ განაცხადს 3 კონცენტრაციის დადასტურების შესახებ. ეს არის შედეგები, რომელიც 2014-2023 წელს უკავშირდება. ჩვენ ჯამში გაცემული გვაქვს 94 რეკომენდაცია, მათ შორის 61 არის სახელმწიფო უწყებების მიმართულებით და დაახლოებით 60-70%-ია ამ რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელი. დანარჩენ პარამეტრებს თქვენ აქ ხედავთ, 46 დასრულებული მოკვლევა, სხვადასხვა მუხლების მიხედვით, 12 დასრულებული მონიტორინგი და ასევე 29 დადასტურებული კონცენტრაცია 2014-2023 წლებში. ეს არის ის სასამართლო პროცესები, რომელიც ბუნებრივია ჩვენ გადაწყვეტილებები გადის სასამართლო კონტროლს. ამ დროისათვის ჩვენ გადაწყვეტილებებზე 12 სასამართლო საქმეა დასრულებული და მხოლოდ ერთ შემთხვევაშია, როდესაც უკან დაუბრუნდა კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს თავიდან განსახილველად კონკრეტული პროექტი, დანარჩენ შემთხვევაში ყველა საქმე მოგებულია კონკრეტულ კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს და მიმდინარე რეჟიმშია დაახლოებით 17 სასამართლო პროცესი და უნდა ვთქვა ესეც რომ სხვადასხვა ინსტანციებში პრაქტიკულად ყველა მიმართულებით ჩვენს მიერ საქმეები არის მოგებული მიმდინარე პროცესებს გულისხმობ რა თქმა უნდა. თუმცა წელს მიღებული გადაწყვეტილებების შემდეგ ალბათ ეს მაჩვენებელი მომავალ წელს მნიშვნელოვნად გაიზრდება, იმიტომ რომ წელს ჩვენ არაერთი მოკვლევა დავასრულეთ, რომელიც ბუნებრივია გაივლის სასამართლო კონტროლს. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით ეს არის ერთწლიანი შედეგები, რომელიც ჩვენ გვაქვს. თქვენ ხედავთ აქ განაცხადებს, ხედავთ გადაწყვეტილებებს, ხედავთ კონკრეტულ кейსებს, თუ რა მიმართულებით დავადგინეთ სტანდარტები, ეს ეხება ფასის მითითების სტანდარტს, ეს ეხება სარეკლამო მესიჯების მისვლის სტანდარტს, ეს ეხება ქართულ ენაზე სერვისების მიწოდების სტანდარტს, ეს ეხება ინფორმირების გაუმჯობესების სტანდარტს და სხვადასხვა მიმართულებით, სადაც ჩვენ მოვაჭრეებს მივეცით მითითება, რომ იმისთვის რომ მომხმარებელი იყოს უკეთ ინფორმირებული, საჭიროა რომ ამ კუთხით გაუმჯობესდეს პოლიტიკა. ყველაზე დაახლოებით 80% მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით გადაწყვეტილებების ჩვენ გვაქვს შეთანხმებული, ესე რომ ვთქვათ, ვალდებულების აღების მიმართულებით, როდესაც მომხმარებელი მოვაჭრე ერთმანეთში თანხმდებიან, რომ მოვაჭრე გამოასწორებს იმ შესაძლო დარღვევის ფაქტს, რომელიც მომხმარებლის მიმართ არის დაფიქსირებული, მათ ეძლევათ გონივრული ვადა და ასეთ შემთხვევაში მომხმარებელი იღებს კონკრეტულ შედეგს და მოვაჭრეც ასწორებს საკუთარ სავაჭრო პოლიტიკას. ძალიან მცირეა ის თანხები, რომელიც ჩვენ ჯარიმის კუთხით გავეცით ამ მიმართულებით, დარღვევის ფაქტებიც მცირეა ძირითადად, არ დარღვევის ფაქტებიც ძალიან მცირეა და ძირითადად 80% ჩვენი გადაწყვეტილებების უკავშირდება, ესე რომ ვთქვათ, პირობითი ვალდებულების აღებას, როდესაც მოვაჭრე მზად არის, რომ შეასრულოს განცხადების მიერ დაფიქსირებული პრეტენზია. მე ერთ საქმეზე გავამახვილებ ყურადღებას, როდესაც ჩვენი მიღებული გადაწყვეტილების შედეგად დაახლოებით 4000 მომხმარებელს აღუდგა საკუთარი უფლება, როდესაც კონკრეტულმა კომპანიამ ინფორმაციის არადროული შეტყობინების გამო ზედმეტად თანხის გადახდა მოუხდათ ამ მომხმარებლებს ამ მიმართულებით და ჩვენი გადაწყვეტილების შემდეგ დაახლოებით 4000-მდე იყო მომხმარებლის რაოდენობა, რომლებმაც აღნიშნული ზედმეტად გადახდილი თანხა დაიბრუნეს. ეს არის ანტიდემპინგის მიმართულებით პირველი кейსი, მას შემდეგ რაც საქართველოში კანონმდებლობა შემოვიდა და ჩვენ აღსრულების პროცესი დავიწყეთ, მაისში დავიწყეთ ჩვენ პირველი განაცხადი მივიღეთ ამ მიმართულებით, ივნისში მოხდა საქმის შესწავლის დაწყება, თემა ეხებოდა ჩვენი რეგიონის ერთ-ერთი ქვეყნიდან ფილტრალი სიგარეტის იმპორტს. ჩვენი შესწავლის შედეგად დადგინდა, რომ 40%-იანი დემპინგურ ზღვარს ჰქონდა ადგილი და მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ეს ადგილობრივი ინდუსტრიისთვის, თუმცა საქმის შესწავლის დაწყების შემდეგ ჩვენ ადგილობრივმა ინდუსტრია დაგვიბრუნდა განაცხადით და მომართვით, რომ ბაზარზე ვითარება გამოსწორდა, საკითხი სტატუს კვო აღდგა და არსებული ვითარება იძლევა კეთილსინდისიერი კონკურენციის განხორციელების საშუალებას. შედეგად ჩვენ შესწავლა შევწყვიტეთ, თუ პრობლემა კვლავ იქნება აქტუალიზირებული, ჩვენ მზადავართ, რომ აღნიშნული შესწავლა კვლავ დაიწყოს და განვითარდეს. ამჟამად რამდენიმე ინდუსტრიასთან ვართ აქტიურ მოლაპარაკებებში, ის მათი წუხილიც არის, რომ მათ სფეროში არის გარკვეული დემპინგის ნიშნები, ბუნებრივია ჩვენ ამ კონსულტაციების შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას არის თუ არა ამ მიმართულებით შესწავლა საჭირო. ეს არის ჩვენი თანამშრომლობა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, უბრალოდ ერთ აღნიშნავთ, რომ წელს ჩვენ გავხდით წევრი საერთაშორისო მომხმარებლების
კუთხით ორგანიზაციის, ეს არის ISPN-ი, რომლის პრეზიდენტი ქვეყანა არის პოლონეთი და მე მინდა ჩვენ პოლონელ კოლეგებს ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო, მათი ძალიან დიდი მხარდაჭერის შედეგად საქართველოს წელს გახდა პარტნიორი ქვეყანა ISPN-ის და იმედი გვაქვს, რომ ერთი წლის შემდეგ ჩვენ გავხდებით სრულფასოვანი წევრი. ჩვენ ამ კუთხით აღსრულების დაწყებიდან ერთი წლის თავზე პრაქტიკულად ამ შედეგს მივაღწიეთ. გვაქვს ძალიან ესე ვთქვათ მზარდი პოზიტიური დინამიკა და გვინდა რომ სრულფასოვნად წარმოდგენილი ვიყოთ ამ ორგანიზაციაში, რადგანაც ძალიან ისეთი სოლიდური ქვეყნები, რომლებიც ამ ორგანიზაციის წევრები არიან, მათი გამოცდილება გავიზიაროთ და ვისწავლოთ ძალიან ბევრი მათი საუკეთესო პრაქტიკის შესახებ. სხვა მხრივ წარმოდგენილია ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენთან ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ. მადლობა მინდა უთხრა ევროკავშირს, twinning-ის პროექტს, ჩვენი აქტიური მხარდაჭერისთვის და ასევე USAID-ს, რომლის მხარდაჭერითაც ჩვენ წელს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განვახორციელებთ, მათ შორის ჩვენი სააგენტოს საკომუნიკაციო, საორგანიზაციო სტრატეგია და ასევე შიდა სტრუქტურის გაუმჯობესების მიმართულებით გარკვეული საკითხები, რომლებმაც მნიშვნელოვანი შედეგები მოგცა. ამ საკითხზე უკვე ვისაუბრე 2024 წლიდან საკანონმდებლო ცვლილებების შედეგად კონკურენციის ეროვნული სააგენტო იქნება საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო და ვფიქრობთ, რომ ეს სახელი ბევრად უფრო უკეთ გამოხატავს იმ ძირითად დანიშნულებას და ფუნქციას, რომელიც დღეს საქართველოში კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია. ასევე ვიტყვი იმას, რომ ჩვენ წელს ჩვენი სტრუქტურული რეორგანიზაციის შედეგად ჩვენს უწყებაში შევქმნით ახალი მიმართულება, ეს ეხება სასწავლო ცენტრს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ როგორც მომხმარებელთა უფლებების კუთხით, ასევე კონკურენციის კუთხით, მხარეებს, ვისთანაც ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ, ჭირდება მეტი აქტივობა იმისთვის, რომ ცნობიერების ამაღლების კუთხით, სიახლეების კუთხით, კანონმდებლობის გაცნობის კუთხით ძალიან ბევრი საკითხი გავაცნოთ და რაც უფრო მეტია ინფორმირება, მით უფრო მეტია პრევენცია, მით უფრო მეტია დაზღვევა იმისა, რომ არ მოხდება ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც ერთი მხრივ შეზღუდავს კონკურენციას, ან მეორე მხრივ დაარღვევს მომხმარებლის უფლებას. მე ხაზგასმით დავნიშნავ, კონკურენციის ეროვნული სააგენტოს თვითმიზანი არასდროს ყოფილა და არც ახლა არის საჯარიმო სანქციების გამოწერა, ჩვენი მიზანია პროფილაქტიკა, ჩვენი მიზანია პრევენციული ღონისძიებების განხორციელება იმისთვის, რომ რეალურად ბაზარზე უზრუნველყოთ კონკურენციის სამართლიანი პირობები და მომხმარებელთა უფლებების გარანტირებული დაცვა. ბოდიში ბატონო გიორგი შეიძლება გამიგრძელდა, მაგრამ დიდი მადლობა. საკითხებზე გავამეხვილებ ყურადღება. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ესე იგი მე ვიქნები მარეგულირებელი თუ დაგვიანებული განაცხადია დღევანდელი ამ ნაწილის მართლა ძალიან შთამბეჭდავი პრეზენტაციისთვის, ძალიან ამომწურავი პრეზენტაციისთვის. თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ თქვენი კოლეგა უწყებები, ამავდროულად მარეგულირებლები და არის მთელი რიგი кейსები, რომელიც გარკვეულად საერთოა, ვთქვათ, ან გიწევთ თქვენ მჭიდრო თანამშრომლობა ერთმანეთთან. მე მინდა შემდგომი კითხვით გადავიდე ბატონ დავით ნარმანიასთან. ბატონო დავით, შეიძლება ითქვას, რომ ჩემი დაკვირვებით, ჩემი პირადი შეფასებით, სემეკი ენერგეტიკის საწყალმომარაგების კომისია სრულიად სხვანაირად არის წარმოდგენილი ბატონი დავითის ხელმძღვანელობით, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვხედავთ სემეკში ყოველ შემთხვევაში აღქმა არის ასეთი, ჩვენ ვხედავთ არა მხოლოდ მარეგულირებელს, არამედ ძალიან ისეთ მნიშვნელოვან რეფორმატორს, რომელიც ყოველთვის გვანებივრებს ენერგეტიკის და წყალმომარაგების თემაზე გაგვაცნოს სხვადასხვა ევროპული პრაქტიკა, სხვადასხვა ევროპული გამოცდილება, მათ შორის როდესაც ბატონ დავითს უსმენთ ხოლმე სხვადასხვა ღონისძიებაზე, ყოველთვის უყვარს ბატონ დავითს ესეთი სწორი ევროპული პრაქტიკის მოყვანა, ევროპული პრაქტიკის შედარება. ბატონ დავით, მთლიანობაში სექტორზე რომ ვისაუბროთ, ერთის მხრივ ერთი წლის შეჯამება გარკვეულწილად და ამავდროულად რაც მნიშვნელოვანი ნაწილია, რა დავინახეთ, რა გამოწვევებია, მათ შორის მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით კონკურენციის ნაწილში თავისთავად ცხადია. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით პირველ რიგში, კოლეგებო, სტუმრებო, ქალბატონებო, ბატონებო. მე მინდა ძალიან მოკლედ ვისაუბრო ენერგეტიკის და წყალმომარაგების სექტორში კონკურენციასთან და მომხმარებელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებულ საკითხებს და განსაკუთრებით იმ სიახლეებზე, რომლებიც ბოლო პერიოდში გვაქვს. პირველ რიგში სტუმრების საყურადღებოდ მინდა ვთქვა ის, რომ ჩვენი კომისია არეგულირებს ელექტროენერგეტიკის სექტორს, ბუნებრივი გაზის სექტორს, წყალმომარაგების სექტორს და სულ ახალ დაემატა კომისიას მეოთხე სარეგულირებელი ფუნქცია, ეს არის სასოფლო-სამეურნეო წყალმომარაგების საკითხები, ანუ საირიგაციო საკითხები, შესაბამისად
ამ სექტორებში კომისია მუშაობს ძალიან აქტიურად. ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომელიც კომისიის წინაშე განსაკუთრებით ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების გაფორმების შემდეგ დგას, ეს არის ენერგეტიკის სექტორის ევროპულ მოდელზე გადაყვანა, ბაზრის გახსნა და შესაბამისად მომხმარებელთა უფლებების დაცვა, რაც ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანაა. თუ ეგრეთ წოდებული ტრადიციული ენერგეტიკის სექტორში შუაში ძირითადად მაინც ენერგეტიკა იდგა და მომხმარებელი სადღაც იყო, დღეს ამ ახალი მოდელით უმთავრესი ეს არის მომხმარებელი, რომელიც დგას ცენტრში და ყველა სხვა, ასე თქვათ, მიმწოდებელი თუ გამანაწილებელი თუ რეგულატორი თუ ასე შემდეგ, ეს არის მომხმარებლის მსახური, ამდენად დიამეტრალურად იცვლება ენერგეტიკის სექტორში მიდგომები. სწორედ ამიტომაც ასოცირების შეთანხმების გაფორმების შემდგომ ასევე მესამე ენერგეტიკული პაკეტის საქართველოს პარლამენტის მხრიდან დამტკიცების შემდგომ კომისიამ ძალიან აქტიურად დაიწყო მუშაობა რეფორმის საკითხებზე. რა თქმა უნდა, კომისია არ არის ერთადერთი უწყება, აქ არიან სხვა უწყებებიც, რომლებიც თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში მუშაობენ ამ საკითხებზე და უმთავრესი ეს იყო 2019 წლის ბოლოს საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული ახალი კანონი ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ, რომლის შემდეგაც უკვე კომისიამ დაიწყო სხვადასხვა ევროპული რეგულაციების ტრანსპოზიცია და ახალი კანონქვემდებარე და ამისთვის ახალი კანონქვემდებარე მარეგულირებელი აქტების შემუშავება და დამტკიცება 30-ზე მეტი ისეთი მარეგულირებელი ახალი აქტია კომისიის მიერ მიღებული ამ პერიოდის შემდეგ, რომელიც სწორედ თავისუფალი კონკურენციის და კონკურენტული ბაზრის განვითარებას და მის ხელშეწყობას ისახავს მიზნად მომხმარებელთა უფლებების დაცვას და შესაბამისად ის მთავარი, ასე თქვათ, სარგებელი, რაც არის ზოგადად ამ ევროპული ბაზრის მოდელისა და აქ რამდენიმე მაჩვენებელი მაქვს თქვენთვის მოტანილი დროის სიმცირის გამო დეტალებზე არ შევჩერდები, არის ის, რომ კონკრეტულად პირველ ეტაპზე ელექტროენერგეტიკის ბაზრის გახსნით ძალიან მნიშვნელოვანი სარგებელი უნდა ნახოს საზოგადოება და მომხმარებელმა, რაც მთავარია. ამიტომაც ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც შევიმუშავეთ და მოგვიანებით ვექნება ამაზე საუბარი, ეს არის ენერგეტიკული ბაზრის მონიტორინგის წესები, სადაც გარკვეული ვალდებულებები ჰქონდა, რომ ევროპის ძირითადი მარეგულირებელი ნორმების პირდაპირ ტრანსპოზიცია გაგვეკეთებინა ჩვენს კანონმდებლობაში და გარდა ამისა ჩვენი ბაზრის სპეციფიკიდან და ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან და მდებარეობიდან გამომდინარე, ასე თქვა, ჩვენს მოდელთან შესაბამისი და ადეკვატური დამატებითი მარეგულირებელი ნორმები შეგვემუშავებინა. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის სოციალური სარგებლის მაქსიმიზაცია, ადგილობრივი რესურსების ეფექტიანად გამოყენება, ანუ ის მთავარი ძირითადი ინდიკატორები და მიზნები, რომლისკენაც ჩვენი საქმიანობა არის ორიენტირებული, იგივე თქვათ, ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა მაღალ დონეზე, ღია და გამჭვირვალე და ასევე ხარჯეფექტური ფასწარმოქმნა, რომლისთვისაც ჩვენ ახალი წესები დავადგინეთ, იგივე თქვათ, სატარიფო გაანგარიშების მეთოდოლოგიების სახით, საბაზრო რისკების გადანაწილება ბაზრის სხვადასხვა მონაწილეთა შორის და ბაზარზე ისევე როგორც ნებისმიერ, ასე თქვათ, საბაზრო ეკონომიკის ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპია, ამ შემთხვევაშიც ბაზარზე თავისუფალი შესვლის და ბაზრიდან გასვლის, ასე თქვათ, თავისუფლება. ეს არის მთავარი პრინციპები, რომელსაც ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენი კანონმდებლობა. ბაზრის მონიტორინგთან დაკავშირებით ენერგეტიკის სექტორში სამი ფუნდამენტური კანონი გვაქვს. ერთი ეს არის თვითონ საკუთრივ კანონი ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ, როგორც უკვე გითხარით, 2019 წლის ბოლოს მიიღო ეს კანონი საქართველოს პარლამენტმა. საქართველოს კანონი კონკურენციის შესახებ, რომელზეც ბატონმა ირაკლიმ უკვე ისაუბრა მის, ასე ვთქვათ, ძირითად ფუნდამენტურ საკითხებზე და აღარ შევჩერდები და უშუალოდ ამ კანონზე და ამ კანონმდებლობაზე დაყრდნობით, კონკრეტულად ამ ორ კანონზე დაფუძნებით, ჩვენ მივიღეთ ენერგეტიკული ბაზრის მონიტორინგის და ანგარიშგების წესები, რომელიც არის საკმაოდ დეტალური და სქელტანიანი მარეგულირებელი ნორმა, რომლის მსგავსიც აქამდე არ არსებობდა და ამით დავიწყეთ ენერგეტიკის სექტორში სწორედ
კონკურენციის განვითარებასთან დაკავშირებული საკითხების და ზოგადად ბაზრის მონიტორინგის თემები, დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებული, ესე თქვათ, შემთხვევების გამოვლენა და ასე შემდეგ. ისევე როგორც კონკურენციის შესახებ კანონმდებლობით არის სხვადასხვა ზოგადი მიმართულებებით, ასე ვთქვათ, კონკრეტული ვადები განსაზღვრული, ახლა ჩვენ შემთხვევაშიც გამოკვლევასთან დაკავშირებული და ასე ვთქვათ, შესწავლასთან დაკავშირებული ვადები არის ძალიან მკაცრად განსაზღვრული. პირველი ეტაპი ეს არის წინარე კვლევა და მასთან დაკავშირებული ვადები, სადაც 5 თვიანი ძირითადი ვადაა და თუ ასე ვთქვათ, ამ ვადაში ვერ სრულდება ეს წინარე კვლევა, ესეთ შემთხვევაში დასაბუთებით 1 თვის დამატების შესაძლებლობა არის მოქმედი კანონმდებლობით, ხოლო უშუალოდ ამ პროცესზე, ანუ წინარე კვლევის შედეგად თუ დადგინდა, რომ იგივე ვთქვათ, სემეკის უფლებამოსილებას მიკუთვნებული საკითხია და არსებობს ამ წინარე მოკვლევის შედეგად საკმარისი არგუმენტები იმისათვის, რომ შესაძლოა ადგილი გქონდეს, ესე ვთქვათ, საბაზრო წესების დარღვევას, რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში უკვე კონკრეტული დეტალური შესწავლა იწყება და აქ გვაქვს 7 თვიანი ვადა, ძირითადი ვადა და დამატებით, ესე ვთქვათ, 4 თვიანი ვადა. რა თქმა უნდა, კანონმდებლობით ასევე განსაზღვრულია სანქციები იმ შემთხვევაში, თუ ირღვევა ძირითადი, ესე ვთქვათ, მარეგულირებელი ნორმები, კონკურენციასთან დაკავშირებული საკითხები, თუ ვინმე დომინანტურ მდგომარეობას ბოროტად იყენებს ან საბაზრო მანიპულაციას აქვს ადგილი. ერთ შემთხვევაში, როცა საბაზრო მანიპულაციას აქვს ადგილი და ასე ვთქვათ, ირღვევა კონკურენციის კანონმდებლობა, ესეთ შემთხვევაში წლიური ბრუნის 6%-მდეა განსაზღვრული შესაბამისი სანქცია. გვაქვს ასევე ესე იგი ძირითადი კანონმდებლობის, ანუ ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ კანონის დარღვევის შემთხვევაში ჯარიმები 5,000-დან 75,000 ლარამდე, თუმცა კომისია მიიჩნევს, რომ ამ ჯარიმების მოცულობა არის არასაკმარისი და ჩვენ მოვამზადეთ კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა შემთხვევებში შესაძლოა ეს ჯარიმა უფრო მაღალი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა ორი ესეთი შემთხვევა, ერთი შემთხვევა დაახლოებით 2 კვირის წინ, როცა ორჯერ ზედიზედა აქვს ბაზრის მონაწილეს კანონმდებლობის დარღვევა და მომხმარებლის უფლებები მან უხეშად დაარღვია, კერძოდ სემეგის მიერ დადგენილ ტარიფზე მეტ სართმევდა მომხმარებელს და 150,000 ლარით დავაჯარიმეთ, ანუ გაორმაგებული ჯარიმის მოცულობა გამოვიყენეთ, თუმცა მივიჩნევთ, რომ არასაკმარისია ეს ჯარიმა და მეორე შემთხვევა ჰქონდა, როცა ერთ-ერთი ჰიდროელექტროსადგური არ დაემორჩილა გადამცემის სისტემის ოპერატორს, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას და შესაბამისად, როცა მას უნდა შეეზღუდა გენერაცია, არ შეზღუდა გენერაცია, დავაჯარიმეთ მაქსიმალური მოცულობით 75,000 ლარით, თუმცა სარგებელი, რომელიც მან მიიღო ამ გენერაციის, ასე თქვა და არ შეზღუდული გაცილებით უფრო მეტი იყო ვიდრე ეს ჯარიმა. ამიტომ ეს ორი кейსი და სხვა შემთხვევებით დაუდეთ ჩვენ საფუძვლად და შესაბამისად ფიქრობთ, რომ კანონმდებელმა ეს უნდა გაითვალისწინოს. რა თქმა უნდა, კომისია არ გამოიყენებს თუ და ამავდროულად კანონით ჩვენ ვალდებული ვართ და დავამტკიცებთ კიდეც წესს, რომლის მიხედვითაც იქნება ძირითადი პრინციპები მოცემული თუ რა შემთხვევაში რა მოცულობის სანქციას გამოიყენებს კომისია. იმიტომ რომ ბაზრის მონაწილეების მხრიდან არის გარკვეული შიშები და ეს ბუნებრივიც არის, რომ თუ კომისიას ექნება უფლებამოსილება 500,000 ლარი დააჯარიმოს ბაზრის მონაწილეს, შესაძლოა ეს ხშირად გამოიყენოს და დიდი ფინანსური ტვირთი იყოს მათთვის, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ დავამტკიცებთ წესს, რომლის მიხედვითაც ამ შიშებს მოხსნით და ჯარიმა იქნება დაარღვევის ადეკვატური და ამავდროულად იქნება პრევენცირებელი, ანუ პრევენცია ჯარიმის შიში უნდა გქონდეს ბაზრის მონაწილეს, რომ ვაი თუ მე ეს ჩავიდინე, შესაძლოა ამით დამაჯარიმოს, ამიტომ არ უნდა ჩაიდინოს ეს დარღვევა. და მესამე ეს არის კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევის შემთხვევაში, როცა წლიური ბრუნვის 5%-ის მოცულობით არის სანქციები განსაზღვრული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა ამ ბაზრის გახსნის პარალელურად ეს იყო ბაზრის მონაწილეთა, ანუ გადამცემი და გამანაწილებელი სისტემის ოპერატორების განცალკევება, ანუ ეგრეთ წოდებული unbundling-ი, რომლის მიხედვითაც ესე იგი გადამცემი სისტემის ოპერატორი, ანუ ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა და სხვა ნაწილში ეს არის იგივე თქვათ ენგურჰესი და სხვა
ობიექტები არ უნდა იყოს ერთი მეპატრონის ქვეშ, რასაც ქვია ownership unbundling-ი, ეს უნდა გაკეთდეს, ამიტომაც ჩვენ შევიმუშავეთ წესი გაყოფასთან დაკავშირებით და ახლა უკვე მთავრობის შესაბამისმა უწყებამ, რომლის ქვეშაც არიან ეს ორგანიზაციები, უნდა მოახდინოს განცალკევება. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას როგორც ერთადერთი გადამცემი სისტემის ოპერატორს მიეცა გაკეთდა მისი სერტიფიცირება და გაიცა გადამცემი სისტემის ოპერატორის ლიცენზია სემეკის მიერ 2 წლის წინ. ხოლო რაც შეეხება სადისტრიბუციო ქსელის ოპერატორებს, ეს არის თბილისში თელასი და რეგიონებში ენერგოპრო, მათი ასე თქვათ სამართლებრივი, ორგანიზაციული და ფინანსური გაყოფა უნდა მომხდარიყო. აქედან გამომდინარე ჩვენ დავადგინეთ გაყოფის წესი, რომლის მიხედვითაც გავყავით ერთმანეთისგან განაწილება და მიწოდება. ამიტომაც თბილისში, სადაც ქსელი ტრანსფორმატორები და ასე შემდეგ ეკუთვნოდა თელასის დარჩა როგორც მისი მესაკუთრე და მის მოვლაპატრონობაზეა პასუხისმგებელი, ხოლო ელექტროენერგიის მიწოდებას ახორციელებს თბილისის ელექტრომიმწოდებელი კომპანია, ანუ თელმიკო, რომლის სერტიფიცირებაც ასევე გაკეთდა კომისიის მიერ, ხოლო რეგიონებში ანალოგიურად ენერგოპრო ჯორჯია როგორც სადისტრიბუციო ქსელის მეპატრონე დარჩა და მას ამ ქსელის მოვლაპატრონობისთვის უდგინდება შესაბამისი ტარიფები და ესუფლება მოსელება აქვს, ხოლო ელექტროენერგიის მიმწოდებლად გააჩნდა EP ჯორჯია მიწოდება ესეთი კომპანია შესაბამისად ამ ნაწილში გაყოფის პროცესი არის დასრულებული. ძალიან მნიშვნელოვანია იგივე თქვათ მიკრო გენერაციის ობიექტების განვითარების ხელშეწყობა. ჩვენ არა ვართ მხოლოდ და მხოლოდ მონიტორინგის ფუნქციით აღჭურვილი, ჩვენი ერთ-ერთი უფლებამოსილება არის ასევე კონკურენციის განვითარების ხელშეწყობაც, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ის ნაბიჯები, რომელიც სემეკმა 2016 წლიდან დაწყებული გადადგა ამ კუთხით, არის სწორედ ამ კუთხით გენერაციის განვითარების ხელშემწყობი. თუ თავიდან ერთ აბონენტს შეეძლო მხოლოდ 100 კილოვატი დადგმული სიმძლავრის ნეტო აღრიცხვის სისტემის ობიექტი შეექმნა, მაგალითად მზის პანელები, მცირე ქარის სადგური ან მცირე მიკროელექტროსადგური, მიკროელექტროსადგური, ჩვენ გავზარდეთ 2020 წელს აღნიშნული ზღვარი 500 კილოვატამდე. გარდა ამისა, 5 წლის განმავლობაში დავადგინეთ ქსელური გატარების, ასე თქვათ, შეღავათი. თუ ადრე მხოლოდ ერთ პირს შეეძლო დაიყენებინა ესეთი მიკროსიმძლავრის სადგური, ამ ხანაგობის ცნება შემოვიღეთ, ამ ხანაგობა შეუძლია ერთობლივად გააკეთოს ეს ყველაფერი, გაქვითოს ენერგია და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ვირტუალური ნეტო აღრიცხვის მოდელიც დავნერგეთ, როცა მიკროგენერაციის ობიექტი, მაგალითად თქვათ, მზის სადგური შესაძლოა იყოს ერთ ტერიტორიაზე და მოხმარება მას ჰქონდეს სხვა ტერიტორიაზე, მთავარი ერთი გამანაწილებელი ქსელის ფარგლებში იყოს ეს ყველაფერი. ამან გამოიწვია ეს, რომ მიუხედავად თქვათ 2020 შემდეგ 2021 COVID პერიოდი იყო, ძალიან დიდი ბიძგი მიეცა ესეთი მიკროსადგურების განვითარებას. დღეის მდგომარეობით 991 ესეთი მიკროსიმძლავრის სადგურია მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე დამონტაჟებული და ჯამში დადგმული სიმძლავრე დაახლოებით 60 მეგავატს შეადგენს და რაც მთავარია, თვითონ ამ სერვისის მიმწოდებელი კომპანიების კონკურენცია გაჩნდა. დღეს ბაზარზე 10-მდე ესეთი კვალიფიციური კომპანია, რომელიც მომხმარებლის მიმართვის საფუძველზე თავაზობენ შესაბამის სერვისს და მეტიც ძალიან ხშირად გვაქვს ჩვენ ისეთ შემთხვევები, როცა მომხმარებლები პირდაპირ კი არ მიმართავენ ერთ კომპანიას, არამედ გარკვეულ ფასთა და მომსახურების პირობების გამოკითხვას ატარებენ და ამის საფუძველზე იღებენ გადაწყვეტილებას ესეთი, ასე ვთქვათ, მათთვის მისაღები პირობებით მიკროსიმძლავრის სადგურების დაგეგმვასთან დაკავშირებით. მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით ძალიან აქტიურია კომისია, იგივე 2022 წლის რამდენიმე მაჩვენებელს მოგიტანთ, მომსახურების კომერციული ხარისხის წესების დარღვევისთვის 770,000 ლარამდე კომპენსაცია გადაუხადეს მომხმარებელს ენერგეტიკის და წყალმომარაგების სექტორში მოქმედმა სხვადასხვა კომპანიებმა. 2017-22 წლების მაჩვენებლები რომ ავიღოთ 10 მილიონ ლარზე მეტია ესეთი კომპენსაცია, რომლის მომხმარებლებს დაუბრუნეს კომპენსაციის სახით თანხა, რომლის მომხმარებლებს დაუბრუნეს კომუნალურმა კომპანიებმა.
ასევე სემეკეს ერთ-ერთი უფლებამოსილებაა ხანდაზმული დავალიანებების და არასწორი დავალიანებების ჩამოწერა. მხოლოდ 2022 წელს ხანდაზმული ან არასწორად დარიცხული დავალიანებების სახით 1.268.000 ლარი ჩამოიწერა ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის, ხოლო მიმდინარე წლის 10 თვეში 700.000 ლარზე მეტია ასევე ამ კუთხით ჩამოწერილი თანხები. მევახსენე მესამე ენერგეტიკული პაკეტი, რომლითაც გაძლიერდა სემეკი როგორც დამოუკიდებელი მარეგულირებელი ორგანო, გამანაწილებელი და გადამცემი სისტემის ოპერატორების unbundling-ი, ბაზრის ძირითადი ეს თქვათ მოდელი და მონიტორინგთან დაკავშირებული საკითხები სწორედ ამ ყველაფერს ეფუძნებოდა. ახლა უკვე ძალიან აქტიურად დაიწყო კომისია მუშაობა მეოთხე ენერგეტიკული პაკეტის ასე თქვათ იმპლემენტაციაზე, სადაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ეს არის აქტიური მომხმარებელი და ენერგეტიკული საზოგადოებების ფორმირება. სწორედ ამიტომ ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ეგრეთ წოდებული ასე თქვათ, ანუ მომავალი ენერგეტიკის სექტორის ეს არის მწვანე ენერგეტიკული პაკეტის იმპლემენტაცია, სადაც თავარი, ასე თქვათ, grid centric მოდელიდან უნდა გადავიდეთ customer centric მოდელზე, სადაც მოდელში ცენტრალური ადგილი, ანუ მთავარი ფიგურა იქნება სწორედ მომხმარებელი. აი ეს იყო ძირითადი საკითხები, რაზეც მე მინდოდა მესაუბრა თქვენთან. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო დავით, მართლაც სექტორის ამომწურავი პრეზენტაციისთვის, ძალიან საინტერესო ხედვისთვის, სვაჩორ სოფლის მეურნეობის მიმართულების დამატება წყალმომარაგების ნაწილში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი კომპონენტია, მოკლედ პრობლემური, მაგრამ თქვენი მხრიდან სწორად დაძლევადი, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამ ნაწილში. ბატონ დავით ონოფრიშვილს მინდა ხოლო და გადავიდე ბატონ დავითთან შემდეგი კითხვით, საქართველოში სადაზღვო სექტორი შეიძლება ითქვას ძალიან საინტერესოდ მზარდია, დინამიურად მზარდია, შინაარსობრივად ძალიან დატვირთული, ბაზარი თავისი არსით მოცულობითია და მართლაც არის სექტორი, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვეხება და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულება კიდევ უფრო განსაკუთრებით აქტუალურია, ვინაიდან თითოეულ ჩვენგანი ყოველდღიურ შემხებლობაში გრძნობთ თვითონ სექტორთან ურთიერთობას. ბატონი დავითს უწყება ყოველთვის როგორც წესი ძალიან ღია ამ თვალსაზრისით, მათ შორის მინდა გავიხსენო ბატონ დავითის მიერ ორგანიზებული ღონისძიებები, რომელიც შეეხება ფინანსურ განათლებას და მათ შორის ცნობიერების ამაღლებას, სწორედ დაზღვევის მიმართულებით, რაც ასევე მომხმარებლების უფლებების დაცვისკენ არის მიმართული, ვინაიდან ფინანსური განათლების ნაწილი დაზღვევის სფეროში ჩვენ გვაძლევს საშუალებას მეტი ვიცოდეთ იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო მეტად დაცულები, თუმცა ბუნებრივია ჩემს შეფასება ერთია, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ უწყების ხელმძღვანელმა ისაუბროს ამასთან დაკავშირებით, როგორც მიმდინარე შედეგებზე, ბაზრის ანალიზზე, ისე გამოწვევებზე, რომელიც სფეროშია. გთხოვთ ბატონ დავით. მადლობთ გიორგი, გალბატონებო და ბატონებო, კოლეგებო, პატივისცემულო სტუმრებო, მოხარული ვარ დღეს, რომ მექნება მაქვს შესაძლებლობა წარმოგიდგინოთ ჩვენი ხედვები, ჩვენი სამსახურის ხედვები ზოგადად სადაზღვეო ბაზართან მიმართებაში და ასევე საკითხები, რომელიც დღეს მიდის დებატები კონკურენციის შესახებ, მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ, განათლების კუთხით ცნობიერების ამაღლების შესახებ. მე მომზადე რამდენიმე მოკლედ ჩვენ ძალიან დიდი მასალა გვაქვს და ამიტომ მხოლოდ 6-7 სლაიდი მოგიმზადეთ, ინგლისურად არის, იმიტომ რომ ჩვენი უცხოელი სტუმრებისთვის ადვილად გასაგები იყოს, მე ქართულად გესაუბრებით ამჯერად. ეს არის 2022 წლის სადაზღვეო ბაზარი, მოკლე მიმოხილვა, ჩვენთან არსებობს 18 სადაზღვეო კომპანია, ყველა მათგანს აქვს სიცოცხლის და არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზია და ანუ აქვე ვთქვათ, რომ სიცოცხლის ლიცენზია ჩვენთან გაყოფილი არ არის, მათ შეუძლიათ, მაგრამ ამ ეტაპზე სიცოცხლის
დაზღვევის ნაწილში ნაკლებად გამოიყენება, აქ ალბათ საკანონმდებლო ინიციატივაც უნდა იყოს, არსებობს კლასიკური ვარიანტი სიცოცხლის დაზღვევის სქემებთან დაკავშირებით, მაგრამ ამ ეტაპზე სიცოცხლის დაზღვევა მზღვეველი კომპანიების მხრიდან გამოიხატება მხოლოდ გარკვეული ბანკების მიერ გარკვეული საკრედიტო ხაზის გაცემისას, ბევრ თქვენთანაც ალბათ შეხება გქონდათ, როცა ბანკში მიდიხართ, განსაკუთრებით იპოთეკურ სესხებზეა პირველ რიგში საუბარი, არ მოგცემს არავინ იპოთეკურ სეხს თუ თქვენ სიცოცხლის დაზღვევა იქვე არ დაასვიეთ. და სწორედ ამ თემას ეხებოდა სხვათა შორის 2 დღის წინ კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მიერ საკმაოდ სიღრმისეული ნაშრომი თავის რაც გამოქვეყნდა და თავისი 6 რეკომენდაციით. ამაზე ოდნავ მოგვიანებით გეტყვით, უბრალოდ გითხარით, რომ ეს სიცოცხლის დაზღვევა არის, მაგრამ ძირითადად დღეს მხოლოდ დაახლოებით 70-75 მილიონი ლარის არის მთლიან მოცულობაში ეს პროდუქტი. Ну, როგორც ხედავთ, ეს ბაზარი ზოგადად არის მზარდი, ახლა 20-21-თან არის აქ შედარება, გაიზარდა როგორც პრემია, ისე სადაზღვევო მოგება, ნაკლებად წმინდა მოგება, აქტივები, კაპიტალი, ყველაფერს თავის ახსნა აქვს, უბრალოდ მე ახლა არ შევჩერდები ამაზე, თუ შემდგომში ან კითხვა იქნება, ან მომართავთ ამას უფრო დეტალურად გეტყვით. აქ უბრალოდ მინდა შემდეგ სლაიდზე გიჩვენოთ, რომ რა ტენდენციები იყო 2014 წლიდან 2022-ის ჩათვლით და მოსალოდნელი უკვე რეზულტატები, შედეგები უკვე პრაქტიკულად ადვილია უკვე პროგნოზირება. Ну, პირველად მოხდება, რომ $1 მილიარდ უკვე გადაცდება სადაზღვევო შემოსავლები წლის ბოლოს. Ну, აქაც ხედავთ, რომ 2014-თან შედარებით გასამაგებულია ბაზარი, 2018-ის წელთან მიმართებაში გაორმაგებული არის. Ну, აქ სხვადასხვა ფაქტორები მოქმედებენ, გარკვეულწილად ინფლაციაც, სხვა მიმართულებით ფასებისდაც, მაგრამ რეალურად ეს უფრო მზარდია ეკონომისტებს და ფინანსისტებს კარგად ესმით, ვიდრე თქვათ ინფლაციური მოვლენები, რომელიც ბოლო წლებში იყო. და აქვე ეს 9 თვის მონაცემები, რომელიც მომავალ კვირას გამოქვეყნდება, ოფიციალურად უბრალოდ თქვენ წამოგიღეთ, პრაქტიკულად ეს აღარ შეიცვლება. მოზიდული პრემიაც არის გაზრდილი, ეს ქვედა ნაწილში ცხრილები, აქტივები გაზრდილია და კაპიტალიც გაზრდილი გახლავთ. შემდეგი არის წარმოდგენა, რომ შეგიქმნათ სახეობების მიხედვით როგორ არის ამ ხრივ ყველაზე ბოლო ხაზს თუ მიაქცევთ ყურადღება ნარინჯისფერი 21 წელი და 22 ლურჯი ფერით როგორც ხედავთ სამედიცინო დაზღვევა არის პირველ ადგილზე საერთო დაზღვევებს შორის შემდეგ მოყვება სახმელეთო ტრანსპორტი შემდგომში ქონება და აი სიცოცხლის დაზღვევა უფრო ამოიწია ბოლო წლებში მეოთხე პოზიციაზე დაფიქსირდა. Ну, სხვა დაზღვევები უფრო ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, განვითარებული ინტერესიც როგორც ჩანს. აი ეს არის იგივე რაზეც საუბრობდი. ამ შემთხვევაში თქვენ უნდა ნახოთ, რომ ესე იგი პროცენტულად აქ სამედიცინო დაზღვევა ბაზარზე არის 53%, სახმელეთო 19% და ქონება 12%. აქ მე მინდა კომენტარი გავაკეთო, რომ ეს არასტანდარტული განაწილებაა, თქვა, ჩვენი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ჩვენ გითხარით, რომ ორი კომპონენტი მნიშვნელოვანი, რაც დაზღვევის სფეროსთვის დამახასიათებელი და განვითარებულია სხვა ქვეყნებში, ეს გახლავთ ავტომობილის მესამე პირის ავტომობილის ფლობელთა მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა, როგორც წესი ეს ბაზარი საკმაოდ შეიძლება 200 მილიონამდე ავიდეს, ან უფრო მეტზე, ამიტომ ეს ხრილი მომენტალურად როცა შემოვა საავტომობილო დაზღვევა ალბათ 25%-ს მინიმუმ დაიკავეს და მათი წილი ჯანდაცვის და სხვების ჩაიწევა. და ასევე გითხარით
სიცოცხლის დაზღვევაზე, რამდენად ის მარტო ასოცირებულია საბანკო პროდუქტთან, შესაბამისად მხოლოდ საბანკო პროდუქტთან დაკავშირებული ნაწილი არის და ის როცა სრულად ამოქმედება, ეს ალბათ რამოდენიმე წლის მერე ეს ნებაყოფლობითია, ვერავინ ვერ დააძალებს ვინმეს, რომ სიცოცხლის დაზღვევაში შენატანებია და სქემებია, ალბათ ჩვენ შეიძლება 4-5 წლის მერე ეს ნელ-ნელა დაიწყოს. მაშინ ცხადია, ეს კიდევ უფრო შეიკუმშება მათი როლი, იმიტომ რომ არასტანდარტულია, რომ ჯანდაცვის დაზღვევა არის თქვათ პირველ ადგილზე მთლიან დაზღვევებს შორის. ნუ ორი კომპონენტი გითხარით, რომ ერთი ნაწილობრივ, მეორე საერთოდ არ არის აქ. ეხლა კომპანიებსაც მოკლედ შევეხოთ, აი თქვენ ხედავთ სადაზღვევო პრემიის მიხედვით 21-22 წელთან, ნუ ხედავთ უფრო წინ არის სამი ლიდერი შედარებით, ვისაც მეტი აქვს სადაზღვევო პრემია, ეს არის GPI, TBC, ალდაკი, იქვე შემდეგი 4 მოყვება არდი, მედიელი, ირაო, უნისონი, PSP-ც, შემდეგ უფრო ნაკლები მოცულობის სადაზღვევო პრემიი და არიან მცირე 4-5 კომპანია. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ იმითია ახლა ყველას დაზღვევა გაქვთ, რომელიღაცა დაზღვევა ნამდვილად გაქვთ, ალბათ ან ჯანმრთელობის დაზღვევა გაქვთ, ალბათ შეიძლება ავტომობილის დაზღვევაც გაქვთ, კასკო, ქონების დაზღვევა, სამოგზაურო დაზღვევას იღებთ. მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ ზომის მიხედვით, ვის რამდენი აქვს პრემია, იმითი არ გამოიხატება, რომ სადაზღვევო კომპანია რამდენად კარგია თუ ცუდია. ერთ მხრივად ალბათ გამოიხატება, იმიტომ რომ უფრო მეტი არის და ალბათ უფრო სხვადასხვა ინსტრუმენტები მას აქვს, თუნდაც გაყიდვების ახლა ახალი ტექნოლოგიური შემოსვლებით ისინი უპირატესობას ფლობენ, რადგანაც გააჩნიათ დისტანციური გაყიდვები, მობილური აპლიკაციებით, ზოგიერთს არ გააჩნია. ეს ჩვენ ამაში არ ვერევით, ჩვენ ვერევით, მხოლოდ ამ შემთხვევაში ვერევით, რომ დაცული იყოს პერსონალური ინფორმაცია და გარანტირებული იყოს ის კონტრაქტი, რაც იდება. ანუ მინდა საბოლოოდ შევაჯამო, რომ ჩვენი ზედამხედველობის ერთ-ერთი ნაწილია ფინანსური სტაბილურობა და ვადევნებთ თვალს ყოველდღიურად, ყოველთვიურად თავისთავად ჩვენთან მოდის რეპორტინგი და შესაბამისად ყველა ვინც დებს კონტრაქტს სადაზღვევო კომპანია არცეთი არ არის გაკოტრებული, არცეთი არ არის ისეთი პრობლემებით, ის გადამხდელი არის, გადახდის უნარიანია. მთავარი ამოცანა არის ჩვენი, რომ თუ პრობლემები ექნება, ვაძლევთ გარკვეულ ვადებს, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებით არის, 3 თვე, 6 თვე მონიტორინგს უწესებთ და თუ ესეთ შემთხვევა დადგება, ცხადია, სხვა ზომების მიღებაც შეიძლება. ამიტომ მარტო ისე არ უნდა ჩათვალოთ, რომ ცოტა დაბალი ის თუ აქ ესე ნიშნავს, რომ ის რაღაცა არამდგრადია და შეიძლება რაღაცა მეტი პრობლემა შეგექმნათ. ნუ ეს არის მომხმარების გადაწყვეტილების, პირადი გადაწყვეტილების საფუძველზე ყველა თვითონღებულობს გადაწყვეტილებად. მე უბრალოდ დაგისახეთ, რომ რისკები ამ ხრივ არ არის. ეს რისკები რო არსებობდეს, ჩვენ ამას დაუყოვნებლივ გამოვაცხადებთ და ასე ვთქვათ, ესეთი კომპანია ვერ იქნება ბაზარზე. ეხაც მოკლედ მე მინდა დაგანახოთ თითოეული მიმართულების მიხედვით კომპანიები როგორ არიან განაწილებული, ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნება. პირველი არის სამედიცინო ჯანმრთელობის ნაწილში, ხედავთ GPI 26%, იმედიელი 18%, ARD 18%, TBC 8%, ირაო 7% და დანარჩენი სხვა 23%. ანუ დანარჩენი 6-7 კომპანია, ვინც ჯანმრთელობის დაზღვევით არის დაკავებული. გვერდზე ცხრილი თქვენ ხედავს სახმელეთო სატრანსპორტო საშუალების მიხედვით TBC, ალდაკი 30-20, GPI, სხვა წილი აქვს უფრო მაღალია 25 და მცირე მონაწილეობით კიდე, რომელსაც მიენიჭათ ადგილი, თქვათ ARD და ირაო. შემდეგი თქვენ ხედავთ აქ უკვე ქონების დაზღვევის ნაწილში, აქ ლიდერი ალდაკი არის, ეს ისტორიულად ალდაკს მოსდევდა ქონების დაზღვევაში ზოგადად ლიდერობა. პირველი დაზღვევა, როცა დაიწყო, ძირითადად ქონების დაზღვევებით იყო, TBC, უნისონი, GPI და შემდგომში სხვები. და სიცოცხლის დაზღვევა, ეს არის სწორედ ის კომპონენტი, რაზეც ხედავთ ცხრილში.
გარკვეული დომინაცია არის, ნამდვილად ვიზუალურადაც ხედავთ, TBC-ს აქვს 27 და 6%, Aldax აქვს 23 და 3. TBC-ს აქვს თვითონ დაფუძნებული კომპანია, TBC დაზღვევა, Aldag-ი აფილირებულად შეიძლება თაითვალოს, იმიტომ რომ Aldag-ი არ არის ბანკის მიერ დაფუძნებული კომპანია, ის არიან ორივე G Capital-ის ჯგუფის წევრები. გარკვეული აფილირება არის და სწორედ როცა კონკურენციაზე საუბრობდით, ეს ჩვენი პრეროგატივა არ იყო, როცა დაიდო გუშინ 2 დღისი და ჩვენ კარგად ვითანამშრომლეთ ბატონ ირაკლისთან, მის უწყებასთან, რეალურად გამოჩნდა, რომ არის იქ გარკვეული პრობლემები და ეს რეკომენდაციებიც შესაბამისად იყო გამოვლენილი. ძალიან მოკლედ კიდევ რამდენიმე ნიუანსს შევეხები, რაც ალბათ თქვენთვის მგონია, რომ საინტერესო უნდა იყოს. გითხარით უკვე, რომ ჩვენი ძირითადი ფუნქციები ეს არის ფინანსური ბაზრის, სადაზღვევო ბაზრის ფინანსური სტაბილურობისთვის ხელისშეწყობა, სახელმწიფო პოლიტიკის გატარება, რა თქმა უნდა, ჩვენ გვქვით ნორმატიულ და მეთოდოლოგიურ ბაზას და კონტროლი გვაქვს ამის ყველაფრის შესრულებაზე და მნიშვნელოვნად ჩვენ გავაძლიერეთ ბოლო წლებში და ეს ტენდენციები შეიძლება რაღაც 10 წლის წინ უკვე ევროპაში განსაკუთრებით დაიწყო და ეს ტალღა ცოტა გვიან მოდის, მაგრამ დირექტიული არ არის ჩვენთვის, ამაზეც გეტყვით, ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ შევახამოთ ის მოთხოვნები, რაც ევროკავშირს აქვს, ეს არის მომხმარებლების უფლებების დასვა და შესაბამისი რეაგირება, რაც ჩვენთვის ახლა პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. ჩვენ მუშაობთ მუდმივად საკანონმდებლო ბაზის განვითარებაზე. არსებობს ესეთი ჩვენი, ასე ვთქვათ, მსოფლიოში ქოლგა თავარი საერთაშორისო ორგანიზაცია, ეს არის დაზღვევის ზედამხედველთა საერთაშორისო ასოციაცია, სწორედ ერთი კვირის წინ იყო ტოკიოში ამ ასოციაციის შეხვედრა. ყველა ქვეყანა ჩართული ამაში, რაც გაეროს ქვეყნებით არის აღიარებული. ვიღაცა აქტიურად მონაწილეობს, ვიღაცა არ აქტიურად, მაგრამ 140-150 ქვეყანა აქტიურად მონაწილეობენ და იურისდიქციებს ეძახიან, jurisdictions, ესენი არიან. ისინი მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებში ცოტა სხვანაირად არის და ამიტომ იქ შტატები მონაწილეობენ, ასევე წევრები არიან ამისი, იმიტომ რომ თითოეულ შტატს თავის კანონმდებლობა გააჩნია დაზღვევის მიმართულებით. ჩვენ აქტიურად ვართ, რაც მინდა გითხრათ, რომ ჩემი სამსახური აქტიურად არის, პირადად მე ჩართული ვარ, ამირჩიეს მე 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ იმპლემენტაციის და შეფასების კომიტეტის წევრად, ეს ერთად აქტიურობაზეა დამოკიდებული, ზოგიერთი მეზობელი ქვეყანა, ზოგი დადის, ზოგი არც დადის, ჩვენ ამას არ ვაქცევთ, მაგრამ ჩვენ ერთ-ერთი აღიარებული, ასე ვთქვათ, ქვეყანა ვართ, თავისი პატარა, რა თქმა უნდა, ბოლომდე განუვითარებელი ბაზრით, მაგრამ იქ არის ჯგუფები რეგიონალური, ცენტრალური სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის ჯგუფში, ნამდვილად გამოვირჩევით მონაწილეობით, სხვადასხვა დასწრებებით და ასე ვთქვათ, ცნობადი სამსახური ვართ მათთვის, რაც რა თქმა უნდა კარგია. ჩვენ ვითვალისწინებთ ამას, მოკლედ თქვი, რომ ვითვალისწინებთ მარეგულირებელი აქტების შესრულებას, რომელიც ამ საერთაშორისო ორგანიზაციამ დააწესა ICP, როგორც დაზღვევის ფუძემდებლური პრინციპი და არის ცნობილი დაზღვევის დისტრიბუციის დირექტივა, IDD directive, რომელიც ამნიშნულოვანია. ჩვენ არა ვართ მიერთებული გასაგები მიზეზების გამო, ჩვენ არ გვავალდებულობენ დირექტივებთან მიერთებას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიჩენთ საკმაოდ სერიოზულ ინიციატივებს და კანონმდებლობაში და ნორმატიულ აქტებში უკვე ვითვალისწინებთ აი ამ IDD დისტრიბუციის დირექტივის და ფუძემდებლური პრინციპების გატარებას, ისე რომ რაღაც ვავალდებულებთ კომპანიებს, ვამოწმებთ კონტროლის კუთხეში, მაგალითად ზღვეველის მიერ დავადგინეთ უკვე, რომ ზღვეველის მიერ კეთილსინდისიერი
წინ დახედული და გულისხმიერი ქცევის სტანდარტის ვალდებულება, სრული და უტყუარი ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირად ადამიანები არ კითხულობენ ამ კონტრაქტს, განსაკუთრებით ბანკში როცა არიან და გახარებული არიან, რომ სესხი აიღეს, ყველა ვიცით, სესხი შეიძლება 100,000 ლარი იყოს, 200-300,000 ლარი და იმ დროს როცა გეუნებიან შენ რომ მოდი სიცოცხლის დაძღვევაში არ ვიცი თვიური არის რაღაც რამდენიმე ლარი, არავინ დიდად ამას არ კითხულობს, მაგრამ სინამდვილეში იქ არის გარკვეული საკითხები, რომელიც უფრო კეთილსინდისიერად უნდა იყოს მოწოდებული, რაზეც იყო ეს რეკომენდაციები, თუ გადახედავთ, ალბათ საინტერესო იქნება. დავადგინენ მძღვეველისა და დაზღვევების შუამავლების მიერ მოსაწოდებელი ინფორმაციის ფორმა და მოცულობა. უკმაყოფილების პრეტენზიები. ჩვენ უფრო აქტიურად ღებულობთ ამ პრეტენზიებს და ვცდილობთ გავერკვიოთ, ანუ პირველი დონეა თქვენ უკმაყოფილე ხართ სადაზღვევო კომპანიის მიაკითხავთ კომპანიას, თუ კომპანიასთან არ მოგწონთ გადაწყვეტილი, არ გადაწყდა საკითხი, შეგვიძლია მოგვაკითხოთ ჩვენ. ჩვენ არა ვართ საბოლოო გადამწყვეტი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩავერიოთ. თუ ჩვენი პასუხი ან დადებითი, ან უარყოფითი არ აწყობს, ან რომელიმე მხარეს გნებავთ კომპანიას, გნებავთ მომხმარებელს, მაშინ მას შეუძლია მიმართოთ სასამართლოს. ნუ შემიძლია გითხრათ, რომ პრაქტიკიდან 80%-ზე მეტ ჩვენ ამ საკითხებს წვითავთ დადებითად და ძირითადად მომხმარებლის მიმართულებით. მე მგონი საკმაოდ უკვე გამიგრძელდა, მე ბევრი შემიძლია რა თქმა უნდა ვისაუბრო 2 წუთიც და დავასრულებ. ჩვენ ვიყენებთ მომხმარებელთა უფლების დაცვის არის და კანონში ჩავწერეთ როგორც არის მისტიური მყიდველი, მაინც საინტერესო ალბათ ახალი ტერმინოლოგია. ეს გამოიყენება საბანკო მომხმარებლების ის კუთხით დაზუსტებაში, როცა შენი სახელით ვიღაც მიდის ბანკში და თქვა იგივე ან რამე პროდუქტს ღებულობს სხვა სფეროშიც და ხდება რეალურად შემოწმება, რამდენად სწორად და პრაქტიკულად გემსახურება ამ შემთხვევაში სადაზღვევო კომპანია და ეს შეგვიძლია შემდგომში განაზოგადო, რასაც ჩვენ ვაპირებთ და ვაკეთებთ და მგონია რომ წარმოგიდგენთ ერთ თვეში დაახლოებით სამოგზაურო დაზღვევის მხრივ ჩვენ როგორ განვაზოგადეთ 1-2 кейსი, რის შედეგადაც გარკვეული მოთხოვნები დავაყენეთ დადგება, უკვე ოფიციალურად დადგება ძალიან მალე კომპანიების მიმართ. ნუ აი ეს იყოს მე მაშინ აქ შევწყვეთ, იმიტომ რომ სალაპარაკო ბევრია, ჩვენი ვებსაიტი არსებობს და არის fin.edu ესეთი საიტი არის და Facebook-ზეც არის, სადაც ძალიან ბევრი პრაქტიკული რჩევები არის მოწოდებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ დავით. საკმაოდ ამომწურავად ისაუბრეთ და ისევ ფინანსური განათლების ნაწილით დავიწყეთ და ამ ნაწილით დაასრულეთ თქვენს fin.edu-ზე. მართლაც ძალიან ბევრი საინტერესო кейსია, რომელიც ამ სფეროში, საზღვაო სფეროში გაცნობიერებას ეხმარება მნიშვნელოვანწილად და თქვენაც აღნიშნეთ თქვენი ღიაობა კიდევ ერთხელ დადასტურდა ამ გამოსვლით და მოუწოდეთ მომხმარებლებს მომართვიანობისთვის და ნუ გაიზრდება ეს მომართვიანობა ბატონ დავით, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ბატონ ვახტანგ გაბაშიძესთან გადავალ შემდეგი კითხვით კომუნიკაციების კომისიის წევრთან. ბატონო ვახტანგ, კომუნიკაციების კომისია საკმაოდ გაბედული რეფორმატორული ნაბიჯების გადადგმა უხდება ხოლმე, რასაც ცალსახად მივესალმებით და ყოველთვის მნიშვნელოვანია ამ კუთხით იმ აუდიტორიის ინფორმირება, რომელიც ამ დარბაზშია, opinion maker-ების, ანალიტიკოსების, ბუნებრივია კერძო და სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლების და მნიშვნელოვანია, რომ თქვენი მხრიდან ამ მიმართულებით შევაჯამოთ გარკვეულწილად 1 წლის საქმიანობა, ვისაუბროთ გამოწვევებზე და ამავდროულად გარკვეულ უკავშირზე, რომელიც მთლიანობაში ამ სფეროს მომხმარებლების მხრიდანაც ისმის ხოლმე. გთხოვთ. მადლობა, მოგესალმებით. კომუნიკაციების კომისია წარმოადგენს როგორც ელექტროკომუნიკაციების, ასევე მედიის რეგულატორს და აქედან გამომდინარე მისი ფუნქციების და მიზნების გათვალისწინებით თავისთავად მომხმარებლებზე ორიენტირებული მომხმარებელთა ინტერესების დაცვა არის პრიორიტეტული, შესაბამისად ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება. მათ შორის თანამედროვე სატელეკომუნიკაციო
ტექნოლოგიურ მომსახურებებზე წვდომის წინაპირობების შექმნის მიზნით, მომხმარებლებისთვის ხარისხიანი და ხარისხიანი მომსახურებების მიწოდების მიმართულებით, ასევე ჩვენს უფლებამოსილებებშია ძალიან ბევრი საკითხი, ისეთი როგორიც არის ვთქვათ, არასრულწლოვანთა უფლებების დაცვა, როგორც ინტერნეტ, ასევე მედია სივრცეში, საავტორო და მომიჯნავე უფლებების დაცვა და კანონის შესაბამისად რეაგირება. და ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ასევე კომისიის გახლავთ საზოგადოებაში მედია წიგნიერების შესახებ ცნობიერების ამაღლება და უნარჩვევების განვითარების ხელშეწყობა ეს დღევანდელ ტექნოლოგიურ ეპოქაში, ტექნოლოგიურ სივრცეებში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ გარკვეულ სტატისტიკურ მონაცემებს და მე მინდა ცოტა სხვა კუთხით შევეხო ჩვენ საქმიანობას. დღეს საქართველოში მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მოეხმარს მობილურ მომსახურებებს. საქართველოს მოსახლეობა არის დაახლოებით 3,700,000 ადამიანი და მობილურის ტელეფონის მომხმარებელი გახლავთ 5,900,000-ზე მეტი. ეს ცოტა გასაკვირია, მაგრამ რო აუხსნა აქ არის საუბარი, რომ არის 3 მობილური კომპანია ცნობილი და ზოგ შემთხვევაში მომხმარებელს აქვს 1 ან 2 სიმბარათი. შესაბამისად, მობილური ინტერნეტზე წვდომა აქვს დაახლოებით 4,100,000 აბონენტს, აქაც მოსახლეობაზე მეტი არის, ანუ ამას ჩვენ პენეტრაციას საუბრობ და პენეტრაციის პროცენტი ძალიან მაღალია აქაც და რაც შეეხება ფიქსირებულ ინტერნეტს, მაღალ სიჩქარიან ინტერნეტს, აქ შინამეურნეობების 93%-ს აქვს, 93%-ს აქვს წვდომა. აქვე გეტყვით, რომ დანარჩენი მოსახლეობისთვის მომსახურების მიწოდების მიზნით საქართველოს მთავრობის მიერ უпростоრად მოსახლეობას მიეცემა შესაძლებლობა ამ წვდომის მთავრობის მიერ მიღებული ინტერნეტიზაციის სახელმწიფო პროგრამის დასრულების შემდეგ, რომელიც კომუნიკაციების კომისიის მხარდაჭერით და არასთავარია მსოფლიო ბანკისა და ევროპის საინვესტიციო ბანკის თანადაფინანსებით ხორციელდება და მოიცავს დაახლოებით 1000 სოფლის მოსახლეობისთვის ინტერნეტზე წვდომის უზრუნველყოფას. ეს პროექტები უკვე მიმდინარეობს გურიაში, რაჭა-ლეჩხუმში, იმერეთში, სვანეთში და ასე შემდეგ. ცოტა ხნის წინ კომისიამ ჩაატარა აუქციონი ახალი მეხუთე თაობის მობილური ტექნოლოგიის დასანერგად და ერთ-ერთი კომპანია, შესაბამისად რომელმაც მიიღო ლიცენზიები და შესაბამის სიხშირეები უახლოეს ხანში დაიწყებს დანერგვას და მომხმარებლების უზრუნველყოფას ამ უახლესი ტექნოლოგიური პლატფორმის მომსახურებებით. მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით მინდა ერთი პატარა მაგალითი მოვიყვანო, ასეთი რომ მათთვის ხარისხიანი ინტერნეტ მომსახურების უზრუნველყოფისთვის კომისიამ შექმნა ონლაინ პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს აძლევს შესაძლებლობას ინტერნეტის ხარისხი და სიჩქარე თავად შეამოწმოს და იმ შემთხვევაში თუ მომხმარებელს ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობების შესაბამისი მიმსახურება არ მიეწოდება, ამ ინსტრუმენტით მას აქვს შესაძლებლობა პრობლემის მოსაგვარებლად მიმართოს კომუნიკაციების კომისიას ელექტრონული წესით, რასაკვირველია. პროექტის ჩაშვების უпростоრად დღიდან 50,000-ზე მეტი ტესტი ჩატარდა და იყო მაღალი მომართვიანობა. საბედნიეროდ კომისიის ჩართულობით, კომპანიების ასევე კეთილინებით თითქმის ყველა უпростоრად აბსოლუტური უმრავლესობა პრობლემისა მაგვარებულია. დღეს მინდა ცოტა
თავრესად ვისაუბრო იმ საკითხებზე, რომლებსაც მარეგულირებელი ორგანოების ერთობლივი პლატფორმის ფარგლებში არსებული თანამშრომლობა ითვალისწინებს. ანუ ჩვენი დღევანდელი პლატფორმის თვალსაჩინოდან მინდა ზოგიერთ რამ მოგახსენოთ. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ბოლო წლებში კომუნიკაციების კომისიის და კონკურენციის სააგენტოს მჭიდრო თანამშრომლობის განსაკუთრებულ მნიშვნელობას, რომელიც კონკურენციის კანონმდებლობის ეფექტურ აღსრულებას უზრუნველყოფს. ბატონმა ირაკლი მახსენა და მიმდინარე წლის აპრილში კომუნიკაციების კომისიამ მის მიერ რეგულირებად სფეროში კარტელური გარიგების პირველი პრეცედენტი დაადგინა ახალი კანონმდებლობის კონკურენციის შესახებ ახალი კანონის საფუძველზე. განიხილა საჩივარი, რომელიც დაკავშირებული იყო მაუწყებლობის ტრანზიტის ბაზართან. აღნიშნულ საქმეში მომჩივანის სახით წარმოდგენილნი იყვნენ ელექტრონული კომუნიკაციების სფეროს ეკონომიკური აგენტები ერთის მხრივ, ანუ მაუწყებლობის ტრანზიტორები, უმსხვილესი ტრანზიტორები, ხოლო მოპასუხე მხარეებს წარმოადგენდა ყველაზე რეიტინგული მაუწყებლები ქვეყანაში და საკითხი ეხებოდა მაუწყებლობის ტრანზიტის უფლების გადაცემის მონეტიზაციას. კერძოდ, ტრანზიტორები მიიჩნევდნენ, რომ მაუწყებლებს შორის მაუწყებლობის ტრანზიტის უფლების გადაცემასთან დაკავშირებით დადებული იყო კონკურენციის საწინააღმდეგო შეთანხმება და შესაბამისად ირღვეოდა კანონის მოთხოვნები. მომჩივანი მხარე ამტკიცებდა, რომ კონკურენტი მაუწყებლები გაერთიანდნენ და შუამავალი კომპანიის მეშვეობით ტრანზიტორ კომპანიებს მაუწყებლობის ტრანზიტისთვის ერთობლივად დადგენილ საფასურს თხოვდნენ. საკითხის შესწავლა კანონის შესაბამისად კომისიამ საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ჩართულობით და თანამშრომლობით განახორციელა 18 თვიანი მოკვლევის ფარგლებში, რაც კანონით განსაზღვრივად დაგახლავთ, ამ სფეროს გამოცდილი ევროპელი ექსპერტების ჩართულობით სიღრმისეულად შევისწავლეთ მაუწყებლებსა და მაუწყებლობის ტრანზიტორებს შორის თანამშრომლობის საკითხები და გადაწყვეტილება სწორედ საერთაშორისო პრაქტიკაზე და ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად მივიღეთ. შედეგად, კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-7 მუხლის დარღვევა დადგინდა, რომელიც კონკურენციის შემზღუდველ ხელშეკრულებას, გადაწყვეტილებას ან შეთანხმებულ ქმედებას, ეგრეთ წოდებულ კარტელურ გარიგებას გულისხმობს და დამრღვევები დაჯარემდნენ, მაგრამ პრეცედენტულობიდან გამომდინარე, საქმის პრეცედენტულობიდან გამომდინარე, ვინაიდან კომუნიკაციების კომისიამ კონკურენციის შესახებ კანონით პირველად განიხილა მაგვარი საქმე, ჯარიმის ოდენობა იყო სიმბოლური და ამავესთან ერთად დაჯარიმებასთან ერთად მხარეებს კანონს საწინააღმდეგო ხელშეკრულების ერთი თვის ვადაში გაუქმების ვალდებულება დაეკისრათ. კონკურენტული გარემოს გაუმჯობესების მიმართულებით მარეგულირებელი ორგანოების თანამშრომლობა კიდევ უფრო ეფექტიანი უნდა გახდეს, ჩემი აზრით, მიმდინარე წელს მიღებული ახალი კანონის შედეგად. იცით და ჩემმა კოლეგებმა მithumes კარგად იციან, ხანგრძლივი მუშაობის შედეგად საქართველოს პარლამენტმა ევროკავშირის დირექტივის შესაბამისად მიიღო კანონი სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურისა და სატელეკომუნიკაციო მიზნებისთვის გამოყენებადი ფიზიკური ინფრასტრუქტურის გაზიარების შესახებ, რომლის მიზანია უზრუნველყოს სატელეკომუნიკაციო და სატელეკომუნიკაციო მიზნებისთვის გამოყენებით ფიზიკურ ინფრასტრუქტურაზე ტელეკომ ოპერატორების არადისკრიმინაციული, სამართლიანი და გონივრული პირობებით და ფასით დაშვება და ამით ხელი შეუწყოს საქართველოს ტერიტორიაზე მაღალსიჩქარიანი, ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის და ტექნოლოგიების განვითარებას. მოგეხსენებათ, რომ ინფრასტრუქტურის შენებლობა ძვირადღირებულია და დიდ კაპიტალურ ხარჯებს მოითხოვს, რაც ყველას განსაკუთრებით მცირე და საშუალო ოპერატორებს ხელთ არ ეწიფებათ. შესაბამისად, კანონი მათ საშუალებას აძლევს
შეამცირონ ხარჯები, ანუ მოხდეს ხარჯების ოპტიმიზაცია, სხვა ტელეკომ და მათ შორის არატელეკომ ოპერატორების ინფრასტრუქტურის გამოყენების ან გაზიარების გზით. სწორედ ამიტომ აღნიშნული კანონის ამოქმედება მნიშვნელოვანია კონკურენციისთვის, რადგან შედეგად პატარა და საშუალო ოპერატორებსაც ექნებათ მეტი შესაძლებლობა განავითარონ ქსელები, გაიზრდება მომსახურების მრავალფეროვნება და თავისთავად არჩევანის თავისუფლება, რაც საბოლოო ჯამში დადებითად უნდა ისახოს მომხმარებლებს. ამ აღნიშნული კანონის აღსრულებაზე პასუხისმგებელია კომუნიკაციების კომისია, რომელიც აქტიურად ითანამშრომლებს შესაბამის მარეგულირებელ და ადმინისტრაციულ ორგანოებთან, მაგალითად ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სფეროს ეკონომიკური აგენტების ფლობელობაში არსებული სატელეკომუნიკაციო მიზნებისთვის გამოყენებად ფიზიკურ ინფრასტრუქტურაზე და ასეთები შეიძლება იყოს სიტყვაზე ვიძახი ელექტრონული ბოძები, თუ სხვა საკანალიზაციო ჭიები და ასე შემდეგ. ამ ინფრასტრუქტურაზე დაშვების საკითხების მოწესრიგებისას კომუნიკაციების კომისია სწორედ ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიასთან ერთად იმუშავებს. კანონით განისაზღვრა, რომ კომუნიკაციების კომისიამ 24 წლის 1 ივლისამდე უნდა შეიმუშაოს რიგი სამართლებრივი აქტები და გაატაროს შესაბამისი აქტივობები, რომლის შემდგომაც მოხდება კანონის დებულებების სრულად ამოქმედება. და ამ ეტაპზე სწორედ ჩვენ მუშაობთ აი ამ ნორმატიული აქტების მომზადებაზე ჩვენ მარეგულირებელ კოლეგები ენერგეტიკის მარეგულირებელ კომისიის თანამშრომლებთან ერთად, სხვა დაინტერესებულ პირებთან ერთად უნდა შეიქმნას გარკვეული მეთოდოლოგიური წესები და ასე შემდეგ. და ბოლოს ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელზეც კომუნიკაციების კომისია ასევე მუშაობს. ევროპელ ექსპერტებთან ერთად ტელეკომ ბაზრების სრულფასოვანი კვლევა ტარდება. ეს რამდენიმე წელიწადში ერთხელ ხდება. ამ შემთხვევაში სწორედ ევროპული კანონმდებლობის შესაბამისი მოთხოვნების საფუძველზე კეთდება. კვლევის ფარგლებში შეფასდება ტელეკომ სექტორში არსებული კონკურენცია, ასევე შეფასდება მომხმარებლებისთვის საკომუნიკაციო მომსახურებების ხელმისაწვდომობა და სექტორის განვითარების შესაძლებლობები და პერსპექტივები, ხოლო კვლევის უკვე საბოლოო შედეგად დადგინდება საჭიროებს თუ არა წინასწარ ექს-ანტე, ასე ვთქვათ, რეგულირებას ისეთი საბითუმო ბაზრები, როგორებიცაა ფართოზოლოვანი ინტერნეტ მომსახურების, ფართოზოლოვანი საბითუმო ინტერნეტ მომსახურების ბაზრის ეგრეთ წოდებული bitstream სეგმენტი, ფიზიკური ინფრასტრუქტურაზე დაშვებისა და ინტერნეტ ტრანზიტის ბაზრები, ასევე მობილური მომსახურებების შესაბამისი საბითუმო დაშვების ბაზარი. გამოვლინდება მნიშვნელოვანი საბაზრო ძალაუფლების მქონე ოპერატორები, ეგრეთ წოდებული SMP-ები და საჭიროების შემთხვევაში აღნიშნულ კომპანიას ან კომპანიებს, როგორც გამოვლინდება, განესაზღვრებათ ალბათ გარკვეული სპეციფიური ვალდებულებები. ეს საკმაოდ სერიოზული სამუშაო გახლავთ და ალბათ ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, ცვლილებასაც გულისხმობს სამომავლოდ, მაგრამ ეს მინდოდა მომეწოდენებინა მოკლე ინფორმაცია. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ყველას ჩართულობისთვის, თანამშრომლობისთვის და კონფერენციის ფარგლებში ნაყოფიერ სამუშაოს გისურვებთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ საკმაოდ დეტალური მიმოხილვისთვის, ასევე ძალიან ნათლად ხედავთ იმ სამომავლო ნაბიჯებს, რომელსაც ჩვენ კომუნიკაციების კომისიისგან უნდა ველოდოთ. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო პანელის თითოეულ მონაწილეს. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ის რაც რა ნაწილითაც ბატონმა ირაკლიმ დაიწყო საუბარი, რომ ძალიან ბევრი кейსი არის მართლაც, სადაც მარეგულირებლები ერთმანეთთან მჭიდრო თანამშრომლობენ, შემდგომ
უწყების ყველა ხელმძღვანელის გამოსვლაში ზუსტად ეს ნაწილი ჩანდა და ძალიან კარგია მათ შორის ეს ერთობლივი კონფერენცია, სადაც ჩვენ უფრო ნათლად ვხედავთ იმ კვეთებს, იმ შეხების წერტილებს, რომლებიც მარეგულირებლებს ერთმანეთთან აქვთ, ვინაიდან ბუნებრივია ცალ-ცალკე შესაძლოა თითოეული საქმიანობის შესახებ ვიცოდეთ, მაგრამ ის თუ რა კავშირში და რა დოზით კავშირში არიან ერთმანეთთან, ამისი ცოდნა კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ვინაიდან მთელი რიგი кейსების შემთხვევაში ცხადია ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ ერთ უწყებასთან, არამედ უწყებებთან ურთიერთობა და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო ასეთი გახსნილობისთვის და დემონსტრირებისთვის, აი ამ გახსნილობის კიდევ ერთხელ მადლობა ამ კონფერენციისთვის და კონფერენციის ფარგლებში დღის წესრიგს გაეცნობოდით და რწმუნებული ვარ არაერთი საინტერესო პანელური დისკუსია გველის წინ, მათ შორის პარალელური სესიები, სადაც ჩვენ მთელი რიგ საკითხებს კიდევ უფრო დეტალურად განვიხილავთ. მადლობა ბატონებო, კიდევ ერთხელ. თქვენის დევართვით პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო კოლეგებს და დღეს ჩვენ კონკურენციულმა სააგენტომ და საერთო პლატფორმის ორგანიზატორებს გვინდა სიმბოლური საჩუქარიც გადავცეთ სხვა საჩუქრებთან ერთად, ეს იქნება ის მედალიონი და ის ემბლემა, რომელიც გამოხატავს კონკურენციის დაცვის მთავარ პრინციპებს და ეს მინდა რომ სიმბოლურად თითოეულ თქვენთაგანის კაბინეტში თითოეულ მარეგულირებელთან ინახებოდეს როგორც კონკურენციის დაცვის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო აქ ახლავთ ეს და შემდგომ გადმოგეცემათ მთლიანობაში. მეგობრებო, ჩვენ ცოტა საგანგებო რეჟიმში ვმუშაობთ. მინდა მივესალმო ქალბატონ ტერესა მორეირას, რომელიც მიუხედავად ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემებისა ჩვენ დღეს შემოგვიერთდა და მას პირველ რიგში ჯანმრთელობა მინდა უსურვო. ის ჩვენი ძალიან საპატიო სტუმარია და ჩვენი ძალიან დიდი მხარდაჭერი საერთაშორისო პლატფორმებზე. გთხოვ პრეზენტაციისთვის და welcome speech-ისთვის, please, Miss Teresa. Could I borrow the clicker? Yes. Good morning. I'm very privileged once again to be talking to you this morning, and I would like to sincerely congratulate Chairman Lekvinaze for this very kind invitation, but also take this opportunity to congratulate the sectoral regulators that have co-organized the first conference last year and this year. I will go quickly since I was supposed to speak earlier. Apologies for the inconvenience. First of all, just a word to share with several of you what UNCTAD is about. UNCTAD is the United Nations organization which has the responsibility of being the focal point for both competition and consumer protection. I will just go closely to this. We are privileged to be the guardians of the two only global instruments in the field of both competition and consumer protection, which have been agreed by consensus by the UN member states and led to resolutions of the General Assembly, even though they are just a set of recommendations that they carry the weight and the power of having been adopted by consensus and of reflecting truly global views. Now, I would like just briefly to go over a couple of points. First, Agenda 2030, which is, as you are seeing, a set of our collective aspirations as the world, subscribed by all the United Nations member states in 2015, and which encompasses 17 Sustainable Development Goals that cover the aspirations regarding the protection of people, of planet, of achieving prosperity, and that unfortunately only by now only 12% of these goals have been so far achieved. One can understand so when you look at the first goals of eradicating poverty, of eliminating hunger. We have been through very
challenging 3 years due to the pandemic outbreak, to the following geopolitical conflicts. So it's very sad and disappointing to see how far behind we are, and yet altogether we need to pursue this collective agenda that is very inspirational as much as aspirational, and that is the only set of goals and of objectives that we have ahead of us to achieve a better world. I wanted just also to put a little bit competition and consumer protection in this context of the global Agenda 2030. Of course, all the participants in the room are familiar enough with why competition and consumer protection matters. But my point here was just to highlight some of the contributions of both politics, for an inclusive and sustainable economic growth and development. As you may have understood, UNCTAD has the mandate to assist developing countries. I hope you are able to listen to me. I think I'm not doing a very good job with the microphone. So what I can share with you is what we have been observing in these times of crisis. Clearly, and I remember that last year I talked about this, if there was any doubt on the importance and relevance of competition and consumer policies in times of crisis, throughout the pandemic, so since 2020 clearly, but also since last year's war in Ukraine, and with the implications that has led in geopolitical terms, but also in economic and social terms across the world, we have seen how important these two policies are, and that makes them very relevant from policy making and from enforcement point of view, since they can really provide for an important contribution in times of crisis. Now, we have been talking and hearing a lot about global challenges, and I decided today to share with you what is really the outcome of the observation of global challenges, so really around the globe, from the point of view of UNCTAD and its 195 member states. Of course, when we think about challenges nowadays that have to be harnessed somehow by these both policies, we think of digital markets, we think of sustainability, and these carry extraordinary challenges, especially for young and small competition authorities and consumer agencies, some of them with little experience, some of them with little resources, and at the same time, not necessarily in countries where there exists already competition and consumer protection culture. But competition law enforcement and consumer protection law enforcement are still facing the usual, between brackets, challenges, and some of them have really been enhanced due to the cascading crisis. So that's why I chose market concentration in the agro-food industries and markets, and in other key sectors, pharmaceuticals and healthcare, very much in the spotlight due to the pandemic, or since the pandemic in particularly, but also maritime transportation, because what UNCTAD has observed with its broad mandate on international trade and development is how much food prices and other, well, commodities prices and other probably very important industrial products prices have risen due to the fact of the price hikes of maritime freights, among other things.
I also wanted to mention, because we have here a community of sectoral regulators, experts, that regulated sectors, namely energy, electronic communications, of course, financial services, transport, and other areas, remain vital for individuals, so consumers, citizens, and businesses in markets to function. So these continue to remain extremely important challenges. And it's quite interesting that in some of the meetings that I have been recently, a number of developing countries want to go back in a way, or still discuss cartels in important products for industries like cement. And one could think that this is passed behind us because digital ecosystems and sustainability are now the big issues. But one thing does not prevent the other. So that's why I think it is important also to underline that there is a need and opportunities for increased collaboration between competition authorities, consumer protection agencies, sector-specific regulators, and so many more. Two other points just on the global challenges and the common challenges. State-owned companies, what is called in Europe state aid, and I could mention also public procurement. Because of the pandemic and since the pandemic and due to the crisis, we have been seeing an increase of the role of the states in economic activities. And this, of course, has been extremely important, probably indispensable, but always raises some competition concerns. So this is also a very important issue to mention, especially in a country like Georgia that is, well, developing so fast and is looking up and in a very positive manner to a future accession to the European Union, where these issues, of course, have very strict regulations in order for the European single market to function. So, and I'm getting to my final slide. As you could have expected from the UN, we continue to ask and call for increased cooperation at international level, at regional level, bilaterally, through formal or informal means. And this really implies looking at or placing competition and consumer policies in the policy toolkit of every country, of every region, when there are regional economic organizations, and really commit to a participatory process, multi-stakeholder, where there is a need to hear, to consult, to exchange, to learn from all public bodies, but also from all relevant stakeholders for sounder solutions, for stronger responses, and of course, global solutions are needed for global challenges, and together we are stronger. Let me end with just to mention that UNCTAD has the privilege of providing the widest platform in all areas under its mandate, and therefore welcomes all contributions, of course, first of all from our member states, but from our very wide range of partners, namely other international and regional organizations, of course, civil society organizations, academia, etc. Times are challenging, and only together through joint efforts and work we will be able to continue to pursue the aspiration of the Agenda 2030. Thank you. დიდი მადლობა ქალბატონ ტერეზას, რომ
შემოგვიერთდა ძალიან კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ საერთაშორისო პლატფორმებზე ქალბატონი ტერეზა რომელიც გახლავთ ანქტადის კონკურენციის დამოხმარებელთა უფლებების პოლიტიკის მიმართულების ხელმძღვანელი ჩვენი ძალიან დიდი მხარდამჭერია არა მარტო ჩვენი ორგანი უწყების არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნის მეგობრებო ჩვენ ვაგრძელებთ მე მგონი ჯობია რომ ის კოფი ბრეიკი გამოვიყენოთ აქტიური სამუშაო პროცესისთვის და ლანჩამდე ესე რომ თქვა დატვირთული რეჟიმით მივიდეთ მინდა ვთხოვო ჩვენს კიდევ ერთ ძალიან საპატიო სტუმარს ბატონ უილიამ კოვაჩიჩს რომელიც გახლავთ ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის სამართლისა და პოლიტიკის გლობალური კონკურენციის პროფესორი და ამავე უნივერსიტეტის კონკურენციის სამართლის ცენტრის დირექტორი. დღეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მასპინძლობთ ბატონ უილიამს, პროფესორ უილიამ კოვაჩიჩს და გთხოვთ, please, Mr. William. I'm enormously grateful for the privilege of participating in this program to return to Tbilisi and to celebrate, in many ways, the extraordinary work of the Competition Authority and the creation of a competition system in Georgia. I'm going to speak about the role of competition policy as a means for achieving economic growth in small and emerging market economies. And in many respects, you can situate Georgia's experience in a world in which since 1990, 110 new competition systems have come into being. In 1990, the number was 30. Today, it's 140. That's an extraordinary change in the framework of competition policy around the world today. What we get from that massive new introduction of competition law is an extraordinary body of experience about what competition law does, about the design of systems, and about the ability of competition systems to deliver good results. And I'd say there are three basic questions that hover above the development of this process that are asked repeatedly about competition law. First, and most generally, does it work? What are the results? Does it deliver greater growth? Does it provide a mechanism for equitable distribution of the economic gains from growth? And last, does it contribute in a general way to improvement in the social and political environment of the nation? And if we give the answer yes, how do we know that? Is it intuition? Or do we have some data to back it up? I want to give my answer to these questions based upon my own experience working with two competition authorities, one in the United States, one in the United Kingdom, but also my experience working with competition authorities around the world, including the competition authority in this great nation. I'm going to start by talking about what I think the lessons of experience are about the contributions of competition law to growth, then to the social effects of competition law, and then some comments about the challenges that lie ahead to achieve good results in the future. Let me start by talking about the contributions of competition law to economic growth. Let me highlight first what I think the major contributions have been. I'll talk about each in a bit detail. First, a very valuable role in discouraging bid rigging against public procurement, a valuable role in discouraging competitor collusive schemes that undermine good performance in a variety of markets, a valuable role in reducing publicly established barriers to new entrepreneurship, access to the market. Fourth, discipline for state-owned enterprises and the legacy of deep state involvement in the economy. Fifth, more discipline in the provision of goods and services through supply chains. Sixth, the establishment of better performance in networks that are crucial to performance. And here I have in mind finance, energy, transport,
telecom, and healthcare. And finally, apropos of Teresa's point about consumer protection, the combination of competition and consumer protection has provided a valuable tool for attacking serious fraud. Let's look at each of those in a little bit more detail. Why do I start with procurement? It's a key element of gross domestic product and annual public expenditures in many countries. GDP around the world, I'll give you a rough average, 15 to 20% of all GDP runs through public procurement. That's a staggering amount of money. And if you look at the budget in individual countries, it ranges from between 20% and 50%. So if you achieve even a small improvement in the performance of the procurement system, you've gotten much more valuable for expenditures. There's so much money involved. A second reason it's important is that so often bid rigging and corruption go hand in hand in these markets. These markets are terribly vulnerable to both bid rigging and to corruption that undermines the operation of the systems. This is very painful because procurement systems deliver goods and services that are vital to the success of a nation. Education, healthcare, transport, just being a few examples. And these are cases where individual citizens observe whether their government is doing a good job or not. If they drive on roads that look like the surface of the moon, citizens know that right well. If their children do not get good meals or textbooks in the school system, citizens see that right away. If they cannot obtain medicine they need through public health care programs, citizens see that right away. In other words, public procurement is an activity by which citizens every day measure the quality of government. And if they see that procurement fails, that eliminates the civic trust that is essential to get public support for the effective functioning of government itself. This is obvious in a number of areas, and the infrastructure improvements that procurement can provide have tremendous ripples throughout the economy. How can you have an effective market system if transport is inadequate? Bad transport systems are a tremendous tax on the operation of a nation. Just compare this magnificent airport that serves Tbilisi now from the one that served it 25 years ago. A staggering improvement in the performance of the transport system, a great value for expenditures made on a crucial element of the transport system that determines whether or not people are going to spend their tourism dollars to come and visit this gorgeous country. Second, cartels that involve private behavior. This affects the ability of the country to get good prices and quality for inbound commerce. We've seen that countries that did not have effective competition laws could not recover damages for overpayments in the vitamins cartel. Overpayments for cartels involving important pharmaceutical products. If you don't have an effective competition system, you're a target, and there's not much you can do about it. If you have a good competition system, it acts as a deterrent for inbound cartels to exploit the population. And it's so important to improve the performance of domestic services. I'll give you one prominent example from this 30-plus years of experience. It involves Morocco. Before Morocco began to develop a competition system, bankers routinely met to set interest rates on small business loans. How did we see that? We interviewed them. We had an innocent interview with a collection of bankers, and we said, how are interest rates set? And the bankers said, we set them. We said, how? In this meeting. We meet every week. We decide what the interest rates will be. That way, it's much more simple and easy for people to understand. One rate that we all set, no matter what bank you go to.
Obviously, if you are a small business person seeking a loan to build your company, that's not a good state of affairs. Nobody's competing for your business. The competition law injected a valuable element of rivalry into the provision of loans that assist in new business development and give entrepreneurs an opportunity to participate in the market. Another market we looked at was the market for ornamental flowers. In Morocco, a number of farmers grow lovely flowers that Europeans like to have on the breakfast table or on the dining room table in their homes. There were 3 cartels that limited their ability to supply those flowers. One, there was a transport cartel operating in Morocco. Trucking companies that carried flowers from the flower farms to the airports in Casablanca and in Rabat, operated by a cartel. So that's overcharge number 1. 2, at the airports, the companies that collected and assembled shipments and prepared them for shipment, known as freight forwarding companies, also had a cartel and imposed higher prices. That's cartel number 2. And third, the government imposed severe limits on the number of flights in and out of Morocco by airlines other than Royal Air Maroc, which was the state-owned enterprise. So if you wanted to get your lovely flowers to the dining room table located in Paris, you had to navigate this gauntlet of overcharges all the way there. The introduction of competition law and competition advocacy into the Moroccan system had the impact of reducing the cost of making these shipments. No competition law, it's hard to tell how many different cartels or restrictions on competition you'd face. Third area of improvement, competition law and competition advocacy, which both Ori and our colleagues on the previous panel mentioned. The role of the competition authority in advocating pro-competition policies has had a very favorable effect on persuading governments to eliminate unnecessary formal restrictions on the creation of new businesses. In Vietnam, for many years, if you wanted to create a new company to get a certificate of incorporation, you had to go through a long process. The form you had to fill out required you, among other things, to identify your business model and to identify whether there was a state-owned enterprise that already provided the product or service that you wanted to provide. By the way, in most countries, incorporation means filling out your name, your address, the name of the company, and you're in business. But the provision involving the business model permitted the Vietnamese government to ask whether your company was a good idea. Imagine this requirement for Steve Jobs when he went about creating the iPhone. Imagine he had to apply to the telecom ministry. And they said, this is an interesting idea, Mr. Jobs. You want a phone, you call it a smartphone? Mr. Jobs, nobody can come up with a phone that has a computer, a movie camera, a telecom device. That's a bad idea. We, the telecom ministry, think that's a bad idea. Your application is denied. Why didn't you go back to working on your Macintosh computer? In most countries, that's not an element of the application to create your business. Is your idea a good one or not? Customers will tell you. You don't need a public institution to screen whether or not your product is going to work or not. Similarly, in Peru, Peru has a wonderful advocacy mechanism built into their competition law system. It allows Indecopi, the Peruvian authority, to look at restrictions on entry into markets and to challenge them directly. In the case of cities, municipalities that impose restrictions on how many pharmacies you can have, how many restaurants. Again, it's a way to open the door for new market access and to give people with good ideas a chance to test them without being filtered out by a public institution that says,
We have enough of those companies already, or I don't like your idea. The next area where we've seen great improvement. Disciplining state-owned enterprises and the grant of exclusive franchises to state-owned firms to provide goods and services. One of my favorite examples involves telecom, the subject of our earlier session. In Jamaica, years ago, the key question for the government was, how many mobile operators should we have in Jamaica? Jamaica had a traditional monopolist, wireless and cable, that provided landline service. So when the question came up, how many cellular licenses should we give out? Wireless and cable raised its hand and said, the right number is 1. And the telecom ministry said, and who should that be? Once again, wireless and cable raised its hand. It's us. So give us, the incumbent dominant firm, the only license to provide cellular service. The Competition Authority in Jamaica, which was a small and relatively new agency, went to the telecom regulator and said, 2 is a better number than 1. You want to give cable and wireless 1? Okay, but you have at least 1 more. 3 would be better, and you can support it in this island. It had a transformative effect on communication services. Not simply in the way businesses operated, but think of the social satisfaction that came from being able to talk to people in your family, your friends, without paying a fortune or waiting for a landline to be installed. A competition agency was the mechanism for persuading government in making this crucial decision about telecom services to choose a path that made Jamaicans much better off. The role of advocacy changing the lives of ordinary citizens and businesses in a dramatic way. Competition law did that. We've mentioned the intersection between competition law and consumer protection, and I think Teresa is so absolutely right that they are closely related. I think it is no accident. In fact, it's a wonderful idea in my mind that the Georgian Authority incorporates both mandates. Because you cannot have an effective market if individual citizens feel that routine transactions are infected with fraud. And e-commerce, for all of the wonderful things it does, is vulnerable to fraudulent schemes of different kinds. And if you do not have an effective mechanism in place to challenge that kind of illicit behavior, you turn internet commerce and other areas of commerce into a place that consumers regard as dangerous. And there's lots of evidence, I believe, that the competition systems around the world, and over half of the world's competition systems do something other than competition law. The most common combination is consumer protection and competition law. Those agencies bring a lot to the process of building confidence that markets are a trustworthy mechanism for allocating goods and services. So, let's look at the Georgian strategy. If you just listen to the first panel, the head of the agency and the other sectoral regulators, you saw an agenda that in many respects is consistent with what we have learned about competition law in this global experience. Notice what's in the portfolio. A lot about key infrastructure sectors that have multiplier effects. Transportation, communications, finance, energy. Supply chain issues being front and center in the treatment of the food sector. Fuel, to take a couple of examples. The public procurement dimension that the chair of the Competition Authority mentioned as well. That is, when you look at where the Georgian Authority is spending its money and applying its resources, that maps out very well with what we've seen from international experience about what delivers growth-enhancing possibilities for an economy
in a small economy in an emerging market. And the consumer protection links again here are so valuable in creating confidence that this market process is going to operate in a way that serves the interests of people who use it. So the multifunction agency, I think, has a lot to offer in this policy domain. It has effects that go beyond simply increasing growth, because let's go back, that's the first question. Does it enhance growth? I think there's a lot of powerful evidence that says the answer is yes. Who gets the benefits of the growth, though? Where does it go? Does it go to the people who have a lot or to the people who have little? I think competition law can do a lot to improve the lives of people in poverty or in lower income strata of a country. Let me use telecom, and I'll use the example of Kenya here. Kenya used a strong pro-competitive policy to roll out cellular. In Kenya, before cellular services, if you wanted to go to a bank, you probably lived in a distant village, and to get to your bank might mean a journey of 10, 15, 20, 50 miles, 100 kilometers. Not easy to just run to the bank when it's 100 kilometers away. Well, with the introduction of competitive cellular services and mobile in Kenya, how do you get to the bank? Here's another demonstration. You reach in your pocket, and there's your bank. Mobile banking. Mobile banking that brings the financial services sector right into your pocket. That's a short journey. Not very hard to reach for the pocket and have your bank right there. Your deposits, payments, a conscious competition policy program in Kenya made that available to wealthy people. Wealthy people, yes, they use it, but did they care? No. The people who got the benefit of this are people from less advantaged circumstances, who all of a sudden had access to this remarkable capability, especially business operators, who now could talk to their customers, talk to their suppliers, and yes, deal with the financial institution that gave them loans and financed them. And the experience, again, in Peru with removing barriers to entrepreneurship, I think, is so telling. How do most businesses develop? They start small. They start on a small scale. What's the path to success? You start with a small-scale institution. Maybe it's yourself and a couple of friends, and you gain experience and grow. Now, some people at a very young age, say hello to Mr. Zuckerberg, are able, by the time they're 30 years old, to have billions of dollars. That is not the routinely successful business model. People usually progress through steps, but they need the first step. The first step to open the small business. And if you have a public institution that says, we don't need another restaurant, we've got enough restaurants, and you say, but I have the best damned restaurant you've ever seen. I know how to cook. There will be a line outside of my restaurant all the way out to the ocean if you let me open. If that person has the door slammed in their face, you'll never know it. And removing the artificial barrier to entry is a crucial way by which people with limited capital, limited wealth, get their first chance to succeed in a market environment. And you don't know who that person will be or what they'll make of it if they get the chance. And in the area of procurement, who benefits from improving public services? Well, again, it's not so much the wealthy. Wealthy people contract around all of the deficiencies of public procurement. They don't use the roads because they have cars and drivers who do all of the difficult navigation through bad streets. They own helicopters. They have private planes. Their kids are sent to private schools. They don't go to the public schools. Wealthy people contract around all of the failures of public procurement, not poor people. So if you improve the performance of the procurement system, even a small amount, who are the main beneficiaries? People who lack wealth. That's a good program to put money in the pockets of people who don't have it. So, competition law can have some powerful distributional forces.
And I'm going to mention an intangible benefit of providing that market access again. How is entrepreneurial talent allocated around the world? Systematically? When you're in the womb, do you fill out a form that says, I'd like to be an entrepreneur? No. It's random across all countries, everywhere. Within 10 miles of this building, right now, some number of people are being born who have real entrepreneurial talent. And the question for Georgia is, will they get a chance to use it for the well-being of their country? Will they get a chance to see the fullest possible expression of their talents? Well, if you get the artificial obstacles to entry into the market out of the way, they get to test it. And what are the benefits of doing this? Wouldn't you like to have the new great idea come from this country? Wouldn't you like to have the new fantastic business model developed here? I'm not talking about billions of dollars to build a steel mill. I'm talking about designing a software program that's remarkable, an application that's transformative. It can happen right here, only if the enabling environment exists. And it's not just the economic benefits of doing this. My sense is, as much as we complain about work, we enjoy it. When you work, it's an expression of yourself. It's part of your personality. I remember being in Vietnam talking to women who used to grow rice but were now weaving garments because they were able to enter the business of selling wonderful woven garments that they made. They said, you go stand in the rice field and see how you like it. Making the garments is a creative expression of my own talent. It gives me a sense of fulfillment as a person. I think a society that gives individuals the opportunity to realize that fullest expression will not only be wealthier, it will be more satisfied. And it's not that everyone expects to be successful. I think we can accept the possibility that we may not be the best at all times, that there may be somebody better. What's hard to accept is the idea that you never got a chance to try. That's what hurts. The opportunity to use your talents in the fullest possible way, I think that's what people want to have out of life. Competition law can open doors and give them that opportunity. Let me finish with the last benefit that I'll assert to you. This one I cannot prove in a rigorous way. There was a political bargain in the early 1990s in Georgia and throughout the 90s in many countries about economic liberalization. And the bargain went like this. Governments told their citizens, with the urging of Western advisors like me, embrace a market-based system, and we will provide institutions to ensure that that system operates for your benefit. So you can trust markets because governments will supply the infrastructure of policymaking to make sure that you are not cheated and to make sure that private entrepreneurs strive to serve your interests as well as their own interests. That was the big political bargain. I can't say that the Western advisors always gave good advice about how to do that. We did not think hard enough about the institutions as a necessary element of fulfilling that promise. But to the extent that you increase the confidence of citizens in the way that markets perform, you create a crucial element of civic trust that governments have to draw upon to operate effectively. It's essential to their legitimacy that citizens have confidence that in a general way, the market process is fair in the sense that it is honest and it gives people with talent the opportunity to realize that talent as much as they can. And that's a positive benefit. I want to mention two other elements of the current environment that I think are important in maintaining good programs in the future. One is the habit of competition agencies, and this is something Ori touched upon earlier, and indeed we saw our panel before mention
is the development of a robust research and analysis function. In many countries, the competition agency becomes the best source of high-quality microeconomic policy analysis in the country because they understand markets. They study markets in detail. They know, maybe only next to the central bank, how the economy functions. And that puts them in a position to give really good advice to government about economic reforms, regulatory, legislative, and other reforms. To be a trusted advisor to the government and to be in a position to assist in evaluating how the economic system is operating. That's a tremendous contribution to the performance of government. I'd suggest to you that Georgia is well on the path to realizing that vision. Finally, is this sustainable? Are these gains sustainable? Well, it depends. I think a theme of our opening panel and our second panel today is that you take nothing for granted, that an agency routinely has to seek upgrades. In work I've done with colleagues, my rough assessment is that successful competition agencies get upgrades roughly every 5 years. Upgrades in organization, upgrades in authority, upgrades in resources. If you're operating with exactly the same framework and resources that you had 10 years ago, you have fallen behind, as a rough rule of thumb. Periodic upgrades are crucial. They're crucial with respect also to the operating relationship across agencies. Now, I realize how hard it is to build relationships with other government departments. I am encouraged to see the panel we just watched before. Now, I don't know if these officials love each other. I don't know if they're best friends. I don't know if their agencies operate in complete harmony and joy when they see each other. I do know for a certainty that unless those conversations take place, the performance of the entire regulatory system will falter. A necessary frontier for improvements in the future is to build good relationships across regulatory institutions because more and more of the problems that agencies face cross policy boundaries. The solution to a problem involving tech probably involves some combination of competition, consumer protection, and data protection. At a minimum, that's a short list. If the relevant agencies are not working together, you will get partial solutions. Partial ineffective solutions rather than more effective solutions that come from cooperation. And that kind of work is crucial to ensure that agencies are standing in a position to solve the very difficult problems that come at them every single day. So, on the institutional side, upgrades every 5 years, taking nothing for granted and carrying out improvements. That's unmistakable, I think, from international experience. Cooperation among collateral institutions, the last panel. Working cooperatively to seek better solutions without being concerned about who's going to get credit if it works. That gets in the way of lots of good cooperative relationships. And third, the international engagement, which our international institutional friends referred to and the panel did before. It is so encouraging to watch the Twinning Project. It's part of the effort to achieve ultimate membership in the European Union. It's very encouraging to watch the participation in ICEPEN, in UNCTAD, in ICN. Why is that so important? These are the forums in which you can accelerate learning, where you can take advantage of this vast experience and distill it and absorb it on your own. This broad distribution of authority around the world has created many opportunities for experimentation. It's exciting. There's lots of learning that goes on in each of these agencies. Wouldn't it be great if every agency has the benefit of that? One of my co-authors at school is a medical physician as well as a lawyer. And he tells me about what was crucial to achieving breakthroughs in medical science in the field of cardiology. Lots of hospitals had cardiology departments. But there came a point where someone realized, wouldn't it be a good idea to join up the experience that's taking place in each hospital across large regions, across nations, across the planet, so that collectively you'd learn about diagnosis,
operating theater technique, and post-operative treatment. He said that revolutionized the provision of science because you had many more observations. Well, competition agencies have the equivalent of big policymaking data, but it's fragmented. And as Ori was mentioning before, as our colleagues were saying, joining up that data through these multinational bodies is a way that you accelerate the learning that goes on within any single institution. And that's an enormously encouraging frontier for doing better, with no additional major outlay of resources, more by way of cooperation and discussion. So, to finish, how do you build a good competition system? It's a long-distance relay event. If your event in sport is the 100-meter dash, this is not your sport here. This is a long-distance event for long-distance runners with a sequence of legs where everybody runs a marathon and then hands off the baton to the next person. I would say it takes you at least 25 years to know how your system is doing. Why? You have to go through several regime changes. You have to see how the upgrades are going. You have to see how your experience is. Before 25 years, you get an incomplete. After 25 years, you can start forming impressions about how the system is doing. And the path to success is incremental, sustained improvement. Climbing stepwise towards better performance over time, with an eye towards evaluating how one is doing, comparison with other institutions, documenting outcomes, and learning in a collective manner that promotes better performance. So the short answer to my original question is, does it promote growth? Yes. Does it promote the attainment of other valuable social and political objectives? Yes. Is Georgia on a good path to seeing that happen? Yes. Can you take anything for granted in this business? No. It requires the commitment to continuing improvement and learning from other institutions. But everything I heard this morning suggests that there's a commitment to do that. And in a world lacking for good news, that's a good story. Thank you. I think you can have lunch now. Thanks so much. Thank you. Thank you. ლანჩამდე თუ შეიძლება სტუმრებთან ერთად ეგრეთ წოდებული family photo გადავიღოთ, მოვბრძანდით სცენასთან და შემდეგ უკვე ლანჩის ზონაში გეპატიჟებით ყველას. ლანჩის შემდეგ იქნება უკვე პანელური სესიები, სამი პარალელური სესია. მადლობა. Thank you. Let's make thanks for the chance to do this. Family photo and after lunch. Good.